კაცობრიობას, მის ყველა მცხოვრებს წარსულში, აწმყოსა და მომავალში, ეხება სიტყვები დაბადებიდან. გავაჩინოთ კაცი ჩვენს ხატად, ჩვენს მსგავსად. კი, ყველა ადამიანს ეხება ის, მაგრამ თუ ყოველმა ადამიანმა დაბადებულმა ხატება და ღმრთისა მისი ცხოვრებით შეიძინა და მოიპოვა ჭეშმარიტი მსგავსება ღმრთისა. თუ ყოველი სული იყო ღვთაებრივად ნაყოფიერი და ამ ნაყოფით მსგავსი მისი მთესველისა. მოგესალმებით, ძვირფასო ტელემახურებო. როგორც ხედავთ და გესმით, 3 წლის თავზე ბოლო მეხუთე გადაცემის გასვლიდან დადგა ჩვენი რიგით მეექვსე ბოლოსინა გადაცემის დროც. და ეხლაც ისევე როგორც ადრე, მინდა გულწრფელად და განსაკუთრებული სიყვარულით მოგმართოთ. იმ განცდით, რომ ისევ და ისევ მომენატრა თქვენთან შეხვედრა. მაგრამ აქვე მინდა განმარტო, რომ ეს მომართვა გამსჭვალულია სრულყოფილების ერთობლიობის, სიყვარულის გამოვლენის სრულყოფილი აღქმით და იმ სიხარულით, რასაც განიცდი მე, როგორც ამ სიყვარულის თუნდაც უმცირესი ნაფერწკლის ფლობის ღირსი თქვენთან ერთად. მიმოდოვნებ, რომ წინა გადაცემებმა ჩვენ შეგვიქმნა გარკვეული შემეცნებითი პლასტარმი უკვდავების და მარადიულების, ადამიანების, ანგელოზების და სრულყოფილი სამყაროს დანიშნულების, ყოველივე არსებული შემოქმედის, წმიდა სამების, არსის შეძლების და გვარად სახარებისეული გააზრების კუთხით. მაცხოვრის სამჟავროზე, განხორციელებული ძეკაცისას გვერდით, პილატემ კითხა მაცხოვრს: რა არის ჭეშმარიტება? მაცხოვარი უნდა. სამწუხაროდ პილატეც აღარ დაელოდა ღვთის შესაძლო პასუხს და გავიდა იუდეველებთან. მოდით, გადმოვიდაცოთ თანამედროვე ეპოქაში და გავიხსენოთ ამ კითხვას, როგორ პასუხობს ღირსი, აღსარებელი და სალოსი წმინდა გაბრიელ ბერი, მისი ადამიანების სიყვარულით აღსავსე უხცნელი გულით. ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია. ბატონო ზვიად, ჩვენი გადაცემის უკვე ბოლოს მინდა გავიხსენო ბერი გაბრიელის, მამა გაბრიელის სიტყვები, რომელშიც ძალიან დიდი სიკეთე და სიბრძნე არის ჩემი აზრით და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ტელემაყურებელი დამეთანხმება, როდესაც მე გავახმოვანებ მის ანდერც ბოლოს სიტყვებს. ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია. მოდით რაღაცნაირად ავხსნათ ის სიტყვა, რომელიც ძალიან დიდი შინაარსის მატარებელი არის. უწმინდესისა და უნეტარესისაგან სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორისაგან ვითხოვ შენდობას და ლოცვა კურთხევას. სამღვდელო და სამონაზნო დას ყველას გიტოვებთ ლოცვა კურთხევას და შენდობას, პატიებას. ღმერთი არის სიყვარული, რომელიც რომ მე ბევრი ვეცადე, ვერ მივაღწია ღვთისა და მოყვასის სიყვარულს მაცხოვრის მცნებით. სიყვარულში ადამიანის ამხილ ქვეყანაზე სასუფევლის პოვნა და მარადისობაში დამკვიდრება. უკუბოვოდ მანტიით დამარხონ. იყავით კეთილნი და მდაბალნი, სიმდაბლესა შინა მოგვიხსენა ჩვენ უფალმა. დაბალთა მოსცეს მადლი. ყველა დაბადებული ადამიანის წინაშე სიმდაბლითა, სიკეთითა და სიყვარულით იყავით. ყველა სიყვარული მიმაქვს მართლმადიდებელი ერისა და ყველა დაბადებული ადამიანისა. მიზანი სიცოცხლის სახილული ქვეყნის არის სასუფევლის პოვნა და ღმერთთან მიახლოვება და მარადისობაში დამკვიდრება. რამეცა ამით გისურვებთ სულ ყველას, ლოცვა კურთხევით დამიტოვებია, რომ არავინ დაჰკარგოს ღვთის დიდი წყალობა და ყველა ღირსი გახდეს სასუფეველში დამკვიდრებისა. არ არს კაცი, რომ სხონდეს და არასცოდოს, ხოლოდ მე ვარ დიდი ცოდვილი, დიდი უღირსი, დიდი უძლური. ყველას გთხოვთ მთელი სიყვარულით, ოდეს გაივლით ჩემს საფლავის გვერდით,
შენდობას თქვით დიდი ცოდვილისა. მიცა ვიყავ, მიცად მივიკეცი. ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია. გაბრიელ ბერის ანდერძი. რაც შეეხება თვითონ ფრაზას, ეს ფრაზა არის მამა გაბრიელის ანდერძის ბოლო სიტყვები. ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია. ჯერ თვითონ მამა გაბრიელის ანდერძი არის ძალიან საინტერესო თემა და ძალიან საინტერესო დანატოვარი მამა გაბრიელის და შემდეგ ესე იგი ანდერძის დამასრულებელი სიტყვები არის ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია და როდესაც გადავწყვიტეთ და მოიტანა საჭიროება მისი საფლავის გამშვენება, საფლავის ქვა როდესაც დაიდგა მამა გაბრიელის განსასვენებელ ადგილზე, მაშინ ჩვენ წარწერის სახით გადავწყვიტეთ დაგვეტანა მამა გაბრიელის ანდერძის ეს ბოლო სიტყვები. ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია. ეს თავისთავად ძალიან საოცარი გამონათქვამია. არის ჩვენ რომ ესე იგი ასეთნაირად რომ წარმოვიდგინოთ, აი სულის უკვდავება ჭეშმარიტებაშია, უფრო შედარებით მარტივად გასაგები თემაა, მაგრამ ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია, ეს უფრო მრავლის მომცველი რამ არის. ეს თავისთავად რაღაც ფილოსოფიურ, საბუნებისმეტყველო, ბიოლოგიურ, ფიზიოლოგიურ, აი ყოველმხრივ თემატიკას თავისთავში ესე იგი იტევს ეს სიტყვები და მთლიანობაში ეს არის იმის გადმოცემა, იმ არსისა, რომ სული არის უკვდავი. რომ უფალი არის მარადიული, სული არის უკვდავი და უფალმა ჩვენ უკვდავი სულით აღჭურვა. თუ კი ჩვენ ვქრებით, თუ კი დროებით ვართ ამ ქვეყანაზე, შემდეგ ვქრებით, აღარ ვარსებობთ, ჩვენი შვილები თუ კი ქრებიან, თუ კი საერთოდ ყველაფერი ქრება და თუ კი ყველაფერი ფუჭად ქრება, მაშინ რა აზრი აქვს საერთოდ ამ ცხოვრებას? საერთოდ ასეთი აღარანაირი არაფერი აღარ უნდა ადამიანს ამ შემთხვევაში არ უნდა გინდოდეს, ხო? იმიტომ რომ როდესაც ღმერთმა შექმნა ადამიანი თავისი კეთილქმედებით და უდიდესი სიყვარულით, რომ მას ყოლოდა მეგობრები, რომლებიც გაინაწილებდნენ მის დიდებას, ხო? და ამ სიყვარულიდან გამომდინარე შექმნა ადამიანი, შექმნა მთლიანად სამყარო, ანგელოზ და დასები და აქედან გამომდინარე ესე იგი ამ სიყვარულით ჩვენ აღჭურვა ასევე უკვდავი სულით და ამ უკვდავ ეს ყველაფერი ესე იგი ამ უკვდავებაში არის განხორციელებული და ამდენად თვითონ ეს სიტყვებიც გვაჩვენებს ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია. სულის უკვდავების გარეშე არ არსებობს თვითონ ჭეშმარიტება თავისთავად, ხო? და ეს ამის შეგრძნებისგან, უკვდავების შეგრძნების გარეშე ღმერთმა ნუ გვამყოფოს და ღმერთმა განგვასწევინოს ჩვენ სრულებით იმის განცდა, რომ უფალი მარადიულია, ჩვენი სული უკვდავია და ჩვენ ამ უკვდავი სულის მონიჭებისათვის ჭეშმარიტად ვადიდოთ უფალი, რომელმაც ჩვენ ამ ძალმოსილებით აღჭურვა და მოგცა საშუალება, რომ სამუდამო სასუფეველში, მარადიულ ცხოვრებაში ჩვენი უკვდავი სული ზეიმობდეს ჩვენს მაცხოვართან, უფალთან. აი ეს არის არსი ალბათ ამ სიტყვების და ასევე ბევრი რამ საერთოდ მამა გაბრიელის თემასთან დაკავშირებით, იმდენი რამ არის სათქმელი, იმხელა თემა. ძალიან დიდ ვალდებულებას ვგზავნ ახლა მე პირადად ამჟამად, რომ მაყურებლის წინაშე, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად გადავცემ მათ მამა გაბრიელის ცხოვრების არსი, მისი მოქმედების არსი, მაგრამ იმდენად დიდია თემა, რომ თვითონ ფორმატში, ტელევიზიის ფორმატიდან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ და მადლიერების გზნობისა, რომ ამის საშუალება მოგვეცით და მაყურებელს კიდევ საშუალება, რომ ისინი გაესწრონ კიდევ ერთხელ მამა გაბრიელის ცხოვრების გარკვეულ დეტალებს, მისი სწავლების გახმიანებას, მაინც ძნელია, რომ მთლიანობაში ჩავტიოთ ყველაფერი მამა გაბრიელის თემასთან დაკავშირებით, ძალიან მრავლის მომცველ თემასთან დაკავშირებით და როგორც მამა გაბრიელმა ესე იგი თავისი ანდერძი დაასრულა და როგორც მისი საფლავის ქვაზე არის წარწერა, ჩვენც კიდევ და კიდევ სრული რწმენით, ღვთისადიდებლად, დიდება და მადლობა უფას ყველაფრისათვის, სრული რწმენით და სრული განცდით გვწამდეს, გვჯეროდეს და ამ სარწმუნოებით გვეცხოვრობს დედამიწაზე სულიერი ამაღლებისათვის.
ვინაიდან ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია. ეს გახლავთ მამა გავრიელის გულის ნაწილი. შეგიძლიათ ერთხელ? შეგიძლიათ. მამა გავრიელი. სანამ ძირითად სათქმელს გავშლიდით, მანამ მინდა რამდენიმე სიტყვით ამ გადაცემის შინაარსობრივი სტრუქტურა წარმოვაჩინოთ თქვენს წინაშე. დღევანდელი გადაცემა ორი ნაწილისგან შედგება და თითქმის ორ საათზე მეც მოიცავს. მოდით, ჩაუკვირდეთ სათაურს, რომელიც კლიერად გაბრიელ ბერისეულია. მისი დანატოვარია და კაცობრიობის არსებობის ბოლო ჟამს საუკეთესოდ ასახავს სათქმელს ჩვენი სულების საცხონებლად. ღმერთი ახლა სიყვარულს ითხოვს ჩვენგან. უჩინური და დაფარული სიმრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე. ამ მომენტში მე არ შეუდგები გარჩევას წინა გადაცემების მსგავსად იმისა, თუ სად, როგორ, ვისთან და რატომ თქვა ეს სიტყვები წმინდანმა. ამ ყველაფერზე თქვენ პასუხს მიიღებთ გადაცემის მეორე, ფინალურ ნაწილში, სადაც ხდება ამჟამად უკვე მთელი ერისთვის გარეჯის თემით კეთილად ცნობილი არქიმანდრიტი კირიონის, ონიანის დოკუმენტალიზირებული ნაშრომის, როგორც მის მიმართ ყველა ამჟამად და შემდგომში დავადებული ადამიანისადმი წმინდა გაბრიელ ბერის უშუალო დანატოვარის წარმოჩენა საკითხულის სახით. უკომენტაროთ ყოველგვარი შენიშვნისა და გაფორმების გარეშე. ჩემი საავტორო გადაცემების რიგით მეორე გადაცემაში სათაური დასაბამად, მამა კირიონის ნებართვით და კურთხევით ჩვენ ვახსენეთ ამერი საგანძურის ტოლფასი ნაშრომის თაობაზე და გავაჟღერით რამდენიმე ფრაგმენტიც კი, მაგრამ ეს იყო 7 წლის წინ, წმინდა გაბრიელ ბერის წმინდანად შერაცხვამდე და ახლა, როდესაც უახლოვდებით აპოკალიფსური ჟამის მოვლენათა პერიპეტიებს, ყოვლად გაუმართლებელი იქნებოდა არ გამოგვეყენებინა ჩვენი სატელევიზიო არეალი და საკომუნიკაციო რესურსი და ანტიქრისტეს მსახურთა მხრიდან ეკლესიაზე გამალებული და გახშირებული ჯერ არნახული შემოტევების ფონზე არ გამოგვეტანა ფართო აუდიტორიის წინაშე კარგახლის წინ ბროშურის სახით გამოცემული აღნიშნული ნაშრომი მამა კირიონისა. არა ფრაგმენტულად, არამედ მთლიანად და დაახლოებით იგივე სათაურით, რაც ჩვენს გადაცემას ჰქვია. ბერი გაბრიელის სწავლება. უჩინური და დაფარული სიმრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე. ჩვენს მიერ კი ეს ფორმა შერჩეული იქნა იმიტომ, რომ არ შეიცვალოს ან დაკნინდეს ამ უნიკალური და ერის და ბერისთვის სათაყვანებელი ზეციური საჩუქრის არსობრივი ბუნება. ჩემი მხრიდან გაუთვითცნობიერებელი ჩარევის შედეგად, რადგან ჩვენი მიზანი გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ გასაჯაროება სატელევიზიო ეთერის მუშაობით ამ ღვთივკურთხეული შეგონებისა და სწავლებისა, რათა რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა მოისმინოს, თუ როგორი სრულყვირილების ერთობლიობის მატარებელი ადამიანი ყავდა ქართველ ერს ბოლო ჟამს, უფლის უსაზღვრო მადლით და ძალმოსილებით აღსილი, ღირსი, აღმსარებელი და სალოსი წმინდა გაბრიელ ბერის სახით. აქ შევჩერდები და ყველას უმორჩილესად გთხოვთ, დანარჩენ ინფორმაციას დაელოდოთ, გთხოვთ და მთელი გულისყური მიაქციოთ ამ შეგონების და სწავლების სიყვარულით და კეთილად მოსმენას, აღქმაზე, შემეცნებაზე და ყველა ჩვენთაგანის მიერ სულის საცხოვრებლად შესისხ ხორცებაზე. მანამდე კი ძვირფასოთ ელემაყურებლებო, მინდა ხაზი გაუსვა, რომ ამ სტრიქონების წერის დრო და ჟამი 2021 წლის 23 აპრილი ლაზარე შაბათის წინა დღე ღვთის განგებულებით ემთხვევა არქიმანდრიტი კირიონის ღვიძლი ძმის, ზემოთმოყვანილი ვიდეო სიუჟეტის ავტორის და რესპონდენტის, ჩემი გულითადი მეგობრის, ჩვენი ტელევიზიის სპეციალური მრჩეველის ზვიადონიანის მესამე შვილის დაბადებას, რომლის სახელი გახლავთ გაბრიელი. დედამიწაზე ახლად მოვლენილ გაბრიელთან ერთად ღმერთმა დალოცოს ყველა დაბადებული ადამიანი, ისე როგორც წმინდა გაბრიელ ბერი მოძღვრავს ანდერძიდან. ყველა სიყვარული მიმაქვს მართლმადიდებელი ერისა და ყველა დაბადებული ადამიანისა. მინდა ხაზგასმით გავცნოთ, რომ მამა გაბრიელის სწავლებით საქართველოს გადარჩენის ფორმულა მხოლოდ სიყვარულშია, რამდენადაც მან დაგვიბარა. ბოლო ჟამს საქართველოს მხოლოდ სიყვარული გადაარჩენს.
ამ ყველაფრიდან გამომდინარე, გადაცემის მოცემულ ეტაპზე ერთი სული მაქვს ხელმეორედ გავასაჯაროო 2010 წლის წითელ პარასკევს. ზვიადორიანის მიერ მიცემული სტუდიური ინტერვიუ მაშინდელი ტელეკომპანია Real TV-ს ეთერში, რომელიც ჩემი სუბიექტური აზრით წარმოადგენს იმის თვალსაჩინო მაგალითს, თუ როგორ უნდა ვხედავდეთ სამყაროს, მისი შემოქმედის და ქმნილებების ურთიერთმიმართების ვექტორს და რა ქვია ამ ყველაფრის დაკავშირებელ მცნებას. პარადიულად ბაცოცხლებელ არს. ჩვენ ზემოთ მოვასწარით გვეთქვა დასაცხიშივე და ეხლაც გავიმეორებთ, რომ ეს გახლავთ მოციქული პავლეს მიერ გენიალურად განმარტებული ისევ და ისევ სრულ ქმნილების ერთობლიობა, ანუ სიყვარული, ისი შემეცნების დონეც განსაკუთრებულ საფეხურზე ახავს უფლის დავალებით წმინდა გაბრიელ ბერს და რის შესახებაც, როგორც უკვე აღნიშნეთ, მოისმენთ გადაცემის დასკვნით ნაწილში. ახლა კი გადავინაცვლოთ 2010 წლის 27 მარტს ნიკოლ პარასკევს და მოუსმინოთ ზვიადის მიერ გაცემულ პასუხებს ტელევიზიის მაშინდელი წამყვანის, შესანიშნავი პიროვნების შალვა ლონდარიძის მიერ დასმულ საინტერესო კითხვებზე. ბატონო ზვიად, მოგესალმებით. დიდი მადლობა დღევანდელი ინტერვიუსთვის. დღეს უმძიმესი დღეა ყველა ჩვენგანისთვის, მაგრამ მინდა რომ დღევანდელ დღეს სწორედ საზოგადოებას კიდევ ერთხელ წარუდგინოთ ის მართლაც უდიდესი პიროვნება, რომელსაც ჩვენი საზოგადოება ბერი გაბრიელის სახელით იცნობს. თქვენ უშუალოდ იცნობდით მას. დიდი მადლობა პირველ რიგში. სანამ საუბარს დავიწყებდით, როგორც მამა გაბრიელია მის მაგალითს გვაძლევდა და საერთოდ ქრისტიანობის ფორმა მოითხოვს, პირჯვარი გადავიწეროთ და ვთქვათ სახელითა მამისათა და ძესათა და სულისაწმინდისათა ამინ, მოგწესს უფრო მან ძალა და მადლი, რომ მაყურებელს კარგად გადავცეთ ჩვენი აზრები, განუმარტოთ და წარმოვაჩინოთ მამა გაბრიელის პიროვნება. დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მოწვევისთვის და თქვენს ტელევიზიას იმ შესაძლებლობისთვის, რასაც აძლევთ მაყურებელს, რომ უფრო კიდევ ერთხელ გააცნოთ მამა გაბრიელის პიროვნება და მისი ცხოვრების ეპიზოდები. მამა გაბრიელი იყო ბოლო ჟამის დიდი სასაული, ჩვენი უსიყვარულო ყოფიერების განცხადებული სიყვარული, რომელიც პირად მაგალითს იძლეოდა იმისა, რაც არის მთავარი ქრისტიანობის არში. ეს არის სიყვარული, რომელიც ასე რიგად გვაკლია, რაც არ უნდა თავი მოვიკატუნოთ, ღმერთმა დაგვიფაროს ფარისევლობისგან, სჯობს ვიყოთ ისეთები, როგორებიც ვართ, მაქსიმალურად ნატურალურები და წრფელები, მაგრამ ეს გვაკლია დღეს და როგორც მამა გაბრიელი ამბობდა, სიყვარული ისწავლება და უნდა ვისწავლოთ. ღმერთი არის სიყვარული, ოღონდ ერთმანეთი გვიყვარდეს. მოყვასი სიყვარული უნდა ვისწავლოთ. ეს არის თანდაყოლილი ნიჭი ადამიანში ღვთისმიერ ჩადებული, მაგრამ მის განვითარებას სწავლა უნდა, რომელიც მთელი ცხოვრების მანძილზე გრძელდება ეს სწავლა და ვინც უფრო მეტად წარმატებით, უფრო მეტად ახლოს მივალთ უფალთან და ერთმანეთის გულებთან, უფრო მეტად დავამშვენებთ ერთმანეთს, ერთმანეთის ცხოვრებას და მთლიანად ყოფიერებას ჩვენსას, როგორც დღევანდელობას, ასევე მომავალს. ბატონო ზვიად, ბერი გაბრიელის სახელს მართლაც არაერთი სასწაული უკავშირდება და მისი სახელით სწორედ უკიდურესად ცნეული ადამიანებიც კი განკურნებულა, მოგეხსენებათ თქვენ და ჩვენს ტელემაყურებელს. ეს სასწაულმოქმედება დღესაც გრძელდება. თუ შეიძლება რომ მცირედი განმარტება გავაკეთოთ აი ამ უდიდესი ჭეშმარიტის საქმიანობის შესახებ, მე ამას ვერ დავარქმევდი საქმიანობას, მაგრამ მას შემდეგ რაც გარდაიცვალა ბერი გაბრიელი, თავისი საქმით, თავისი სულით, თავისი დამოკიდებულებით, თქვენ სიყვარული ახსენეთ რამდენიმე წუთის წინ, აი ამ თავისი დამოკიდებულებით, კაცთ მოყარებით, მას შემდეგაც კი განაგრძობს სასწაულმოქმედებას და არაერთ ადამიანს კურნავს. დიახ, ნამდვილად ჭეშმარიტად ასეა.
მამა გაბრიელმა თავისი ცხოვრებით, მისი მოღვაწეობით, მისი უდიდესი ტანჯვით ადამიანების სიყვარულისათვის, რომელიც დაითმინა და მოთმინება იყო მისი ერთ-ერთი დევიზი ცხოვრების მთლიანად, როგორც ასეთი ერთ-ერთი უმთავრესი შემადგენელი ნაწილი ქრისტიანული მოღვაწეობის და მის მიერ აშენებულ ეკლესია სამლოცველოზეც დიდი ასოებით მისივე ხელით გამოჭრილი, ასე ვთქვათ, თუნუქზე გამოჭრილი ასოებით წარწერა აქვს გაკეთებული მოთმინება. და ამ მოთმინებით, სიმდაბლით, სიყვარულით მოპოვებული ძალისხმევით მან ადამიანებს დაგვიტოვა საშუალება და შესაძლებლობა, რომ მასთან მიახლებით, მასთან ახლოს მყოფობით, საკუთარ როგორც სულს, ასევე ხორცს სარგებელი მოუტანოთ. მამა გაბრიელი ხშირად ამბობდა გარდაცვალებამდე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვიჯერებდით და ვერ ვიჯერებდით, რომ იგი გარდაიცვლებოდა იმ უახლოეს მომავალში, მიუხედავად ამისა ხშირად გველაპარაკებოდა მამა გაბრიელი და გვესაუბრებოდა მისი გარდაცვალების შესახებ, იმის შესახებ, თუ რა იქნებოდა მისი გარდაცვალების შემდეგ, გვარიგებდა, გვიტოვებდა რაღაც გარკვეულ დარიგებებს და ხშირად ამბობდა ხოლმე, მე თქვენ სიყვარულს ღმერთს აუტანო. ეს არ არის პატარა სიტყვები. იმდენად რამდენადაც მამა გაბრიელი ზეცაში უფალთან არის, ცათა სასუფეველში. და თუ კი ჩვენი სიყვარული მის გულშია, ესე იგი ჩვენი რაღაც მცირედი ნაწილი სასუფეველშია. ეს უკვე ძაფია ჩვენი და ცათა სასუფეველს შორის, რომ ჩვენ უფრო მეტად შესაძლებლობა მოგვეცეს, რომ იქ ავმაღლეთ მომავალ ცხოვრებაში. და აქვე მყოფებით ძალიან დიდ მადლს ვხედავთ მისი მეოხებით, ვინაიდან წმინდანები არიან მეოხები წინაშე უფლისა. მეოხები ჩვენი სულის, სულიერი და ხორციელი საჭიროების საკითხში. ახლა უამრავი გაჭირებული ადამიანი მიდის მამა გაბრიელის საფლავზე, ზოგს სულიერი პრობლემა აქვს, ზოგს ხორციელი პრობლემა აქვს. შესთხოვენ მას და მამა გაბრიელი ძალიან ბევრს უსრულებს ამ თხოვნას. არიან ისეთები, რომლებიც უფრო ახლოს იცნობდნენ მამა გაბრიელს და ნაკლებად უსრულდებათ. ალბათ იმიტომ, რომ მათგან უფრო მეტ სითხოს მამა გაბრიელი. იმდენად რამდენადაც მეტი მიეცათ. და არიან ადამიანები, რომლებიც საერთოდ შეიძლება ეკლესიურად არც კი უცხოვრიათ, კარგად ვერც კი ერკვევიან ქრისტიანობის არში. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მათ გულში სარწმუნება დიდი დოზით იყოს. მაგრამ ასეთი ადამიანები მიდიან და უფრო მეტად უსრულდებათ ხშირ შემთხვევაში ის, რასაც შესთხოვენ მამა გაბრიელს. და ეს შემდეგ ხდება საწინდარი მათი სარწმუნოებაში მოქცევის. და იქიდან იწყება მათ ცხოვრებაში მომავალი სარწმუნოებრივი ცხოვრება, ედება საფუძველი. ისინი ხდებიან ეკლესიურები, ესნობიან ღვთაებრივ არს და იწყებენ სვლას სულიერი დახვეწისაკენ. ალბათ მაინც მთავარი მომენტი ამ შემთხვევაში არის რწმენა, ბატონო ზვიად. რა თქმა უნდა, ოდესაც ადამიანი მიდის მამა გაბრიელის, ბერი გაბრიელის საფლავთან, მას უპირველეს ყოვლისა სამს უფლის მადლის და შემდეგ იმ სასწაულ მოქმედებით, რასაც თქვათ შემდეგ პერიოდში ხებულობდა არაერთი ადამიანი, ხომ? ჩვენ ვისაუბრეთ, რომ განკურნების პროცესი დღესაც გრძელდება. თუმდაც ის, რომ ადამიანისგან გაიგებ, რომ დასნეულებული ადამიანი განიკურნა და შენ ამ რწმენით მიდიხარ, რომ იქნებ მეც განვიკურნო და გწამს უფლის და აი ამ სასწაულ მოქმედების, მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ რწმენას უდიდესი ძალა გააჩნია კაცისთვის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. იმდენად რამდენადაც ძალიან მართლმადიდებლობა სარწმუნოება. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვიძახით, რომ ეს რელიგია, მაგრამ ჩვენი სარწმუნო, ჩვენი მართლმადიდებლობა არის სარწმუნოება. რწმენის გარეშე მართლმადიდებლობაში არაფერი არ ხდება. იქ დაუშვოთ სახარებაშიც, როდესაც მაცხოვარი განკურნავს, ბრმა იქნება თუ განღვეული იქნება თუ ნებისმიერი დავრდომილი და ავანტყოფი, მაცხოვარი მათ ეუბნება, შენ მარ რწმენამ გადაგარჩინაო. თუ ადამიანში ეს რწმენა არ არსებობს, მაშინ მას ნაკლებად შეეხება განკურნება და საშველი, ხო? და ხშირად ხდება და ძირითადად ხდება, რომ ჩვენში რწმენის აღმძვრელი ხდებიან ისეთი პიროვნებები, რომელსაც სიწმინდე მოიპოვეს, რომელმაც თავიანთი მაგალითით გვაჩვენეს სოციალური სარწმუნოება, თავიანთი მაგალითით
თავიანთი ცხოვრებით დაგვანახეს ცოცხალი ღმერთი. არა ფიზიკურად, არამედ სულიერად. საიდანაც ჩვენში ისახება რწმენის მარცვალი და ამ რწმენით შემდეგ მივემართებით სიკეთისაკენ. რაც შეეხება თვითონ სასწაულს, არის ძალიან ხშირი შემთხვევა, რომ სასწაულის ხილვის გამო მიდიან ისევე როგორც მამა გაბრიელის საფლავზე, ასევე სხვაგან, სხვა სიწმინდეებს მიეხლებიან ადამიანები, მაგრამ მამა გაბრიელს არ უყვარდა სასწაულებზე აქცენტირების გაკეთება. საერთოდ ნაკლებ მნიშვნელობას ანიჭებდა სასწაულებს, თვითონ როგორ არ ანიჭებდა, მაგრამ ადამიანებს აძლევდა იმ საზომს, რომ სასწაულზე არ გაემახვილებინათ ძირითადად, ესე იგი მათი ხედვა. ის ჰქონდა ასეთი გამონათქვამი, სასწაული ის არის, რომ ძროხა მწვანე ბალახს ჭამსო და თეთრ ძეს იწველებაო. ეს იყო გარკვეული ასეთი გამარტივება ხედვის, ჩვენი ისეთი ეზოთერული ხედვის სასწაულზე გამარტივება, რომ ადამიანები უფრო ცოცხლად შეეხედათ ამ მოვლენისთვის, რასაც სასწაულს უწოდებთ ჩვენ. ბატონო ზვიად, მე მინდა გავიხსენო მამა გაბრიელის სიტყვები, რომელიც მართლაც უნიკალური არის თავისი დატვირთვითა და შინაარსით. სხვები დაშრება, თები დაიშლება, ქრისტეს დიდება არ მოიშლება. მართლაც ეს არის ის სიტყვა, რომელიც არ მოიშლება თავისი რწმენით, თავისი შინაარსით და იქნებ პატარა მცირედი განმარტება გააკეთოთ თქვენს ამასთან დაკავშირებით. ჭეშმარიტად ქრისტეს დიდება არ მოიშლება, იმდენად რამდენადაც უფალი მარადიულია, რომელმაც ჩვენ მოგვანიჭა უკვდავისული ადამიანებს და ამდენად ჩვენც ვინაწილებთ იმ მარადიულობას, რომელიც უფლისაგან მოგვეცა, რომელშიც იგი იმყოფება. ხოლო აქ დედამიწაზე ყველაფერი მატერიალური თავისთავად წარმავალია და ამ კუთხით როდესაც უყურებს ადამიანი ცხოვრებას, რომ ეს აქაური ცხოვრება წარმავალია და არის სამზადისი და ეტაპი იმისათვის, რომ ჩვენ გადავიდეთ მომავალ ცხოვრებაში, სულიერ მარადიულ მყოფობაში, ეს ადამიანს მაშინ უფრო მეტ წარმატების საშუალებას აძლევს სულიერი თვითდახვეწისაკენ. და თუ კი ადამიანი მოჭიდებულია ამ ყოფიერ აქაურ, ესე იგი მატერიალურ ცხოვრებას, ხო, მაშინ სულის განვითარება უფრო დაბრკოლებული არის და უფრო მეტად, ესე იგი ასე ვთქვათ, ტლანქი ხდება ადამიანის სული და ტლანქი ხდება მისი მსოფლმხედველობა, მისი აზროვნება, მისი დამოკიდებულება საერთოდ საგნებთან და მოვლენებთან. ამდენად მამა გაბრიელის ამ გამონათქვამშიც იგივე საზომია მოცემული უფრის მარადიულობის შესახებ, რომ ყველაფერი ცვალებადია. მამა გაბრიელი როდესაც ამას იზახდა და გარკვეული ინტერპრეტაციაა ყველაფერი მამა გაბრიელის ნათქვამშიც, ასევე სახარებისეული სიბრძნიდან, როდესაც ამას იზახდა, ჩვენ გვაძლევდა იმის საზომს, რომ ჩვენ გაცნობიერებული ქონოდა მუდმივად საკუთარ თავში, რომ ეს ყველაფერი წარმავალია და ჩვენი ცხოვრება ემსახურება მარადიულობას. ალბათ გარკვეულ წილად ასეთი მსოფლმხედველობა შეგვიძლია დავინახოთ და არ ვიცი ამდან დამეთანხმება ჩვენი ტელემაყურებელი. ჩვენ ბუნებრივია ვარ წუთი სოფლის შვილები, მართლაც ასეა, მეთანხმებით. და ხშირ შემთხვევაში წარიმართება ხოლმე ყოფითი ცხოვრება ისე, რომ ვუფრთხილდებით ხორცს და ვიყურებით სარკეში. გვინდა რომ ვიყოთ თქვა ლამაზები თუ სიმპატიურები, მაგრამ სული სარკე არ გვაქვს ხანდახან და ძალიან ხშირად გვაუწყდება, რომ ოდესაც ჩავიხედებით აი ამ სარკეში და ვიყურებთ ჩვენს თავს ფიზიკურად და ჩავიხედოთ სულშიც, თუ რანი ვართ, რისთვის ვართ და ვფიქრობ, რომ გარკვეული ასე თქვა შეხედულება აი ამ სიტყვებში, რაც მე ამოვიკითხე თქვა ციტატის სახით, ალბათ მეტნაკლებად არის და უფრო მეტია ვიდრე ნაკლები. რა თქმა უნდა. მიუხედავად იმისა, რომ მამა გაბრიელი თუნდაც რა თქმა უნდა მთავარზე ხო ამახვილებდა ყურადღებას და საერთოდ ქრისტიანობა ჩვენი სწავლება უმთავრეს ღირებულებებზე ამახვილებს ყურადღებას, მაგრამ ხშირად იმასაც იზახდა, რომ ადამიანი თუნდაც უნდა გამოიყურებოდეს კარგად ქრისტიანი. აი მაგალითად წვერის შესახებ ხშირად ამბობდა, როგორც უნდა მოიხდინოს წვერის კაცმა წვერიო. შეიძლება მას მეჩხერი წვერი ეზრდებოდეს და ულამაზოდ გამოიყურებოდეს, ამაჯობია რაღაცნაირად დაუშვათ, როგორც კი მოიხდენს, ისე გამოიყურებოდეს. ამისათვის ხანდახან სარკეცაა ზომიერად, რა თქმა უნდა, საჭირო და ასევე ესე იგი ეს გარეგნული მხარეც აუცილებელია. მაგრამ კეკლუცობაში არ უნდა გადავიდეს სარკეში ყურება. რა თქმა უნდა, თავისთავად. ეს უკვე თავისთავად ზომიერება განსაზღვრავს ამას. თავისთავად. მაგრამ ის მთავარი, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ეს სულიერი სარკე ნაკლებად გაგვაჩნია და ამას ნაკლებად ხედავთ ჩვენ შინაგან მდგომარეობას, ეს ჩვენ ტრაგედიად უნდა აღვიქვათ. იმიტომ რომ როდესაც ადამიანი შინაგანად შენში ხედავ
მამა გაბრიელი ზუსტად ამას ხშირად ამბობდა და ამისკენ მიგვითითებდა, რომ უნდა ეცადო შენში დაინახო შენი ნაკლოვანებები და შემდეგ ეს უნდა იყოს შემაძრწუნებელი შენთვის. და რამდენადაც მეტად შეძრწუნდები ამით, შენი მახინჯი მდგომარეობით, იმდენად მეტი იქნება შენი სურვილი და შემდეგ შესაძლებლობა მოგეცემა ღვთის მადლით და მოწყალებით, რომ ეს აღმოფხვრა შენ თავში. ამის იმპულსი უფრო ძლიერი იქნება. აი ეს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პრობლემაა და ძალიან დიდი თემაა და ღმერთმა მოგცეს ყველას იმის ნიჭი და საშუალება, რომ ზუსტად ეს მარხვის დღეები ძირითადად გავლილი არის დღეს, აი მძიმეს დღეს წითელ პარასკევს საუბრობთ ჩვენ და მარხვის არსი სწორედ ეს არის, რომ აი ეს შინაგანი სარკე, რაც შეიძლება უფრო მეტად წარმოუჩინოთ საკუთარ თავს და უფრო მეტად ჩავიხედოთ საკუთარ თავში, უფრო მეტად დავინახოთ ეს ცოდები, საკუთავ თავთან ჩაღრმავება არის მარხვის არსი. და შემდეგ უფრო შემდეგი სახის საკითხი არის, დაუშვათ კიდე ვეგეტარიანული მიდგომა თუ ასე შემდეგ ასტრონომიული. მთავარი არის შინაგანი ჩაღრმავება, შინაგანი მინუსების დანახვა და შემდეგ ამის აღმოფხვრა. და ალბათ ასაც ქვია დათმენა სიტყვა, ეს სიტყვა მინდა გამოვიყენო, უნდა დავითმინოთ ის, თუნდაც ვნებანი გავაქარწყლოთ, იმიტომ რომ თუ ადამიანმა დაითმინა ის ტკივილი, მოითმინა ცოტა თანამედროვე ენაზე რომ ვთქვათ, გაცილებით ნაკლებად დამპარტავნები ვიქნებით, მოდი ასე ვიტყვი, ვიდრე სხვა შემთხვევაში. რაც უფრო მეც ვითმენთ, უფრო მეტი სულიერი ენერგია გვიჩნდება იმისათვის, რომ შემდეგ ჩვენი ცოდვების აღმოფხვრისტვე მიღვაწოთ. მოთმინება ადამიანში წარმოშობს ასევე იმის საშუალებას და იმის შესაძლებლობას, რომ უფრო მეტად ძალმოსილი იყოს თავის ქმედებაში. და კიდევ ერთი ძალიან დიდი პრეცედენტია ეგ, რომ იმ პერიოდში, როდესაც ტაძრები ინგრევდა და კომუნისტები საერთოდ ტაძარში სიარულს გრძალავდნენ, ანგრევდნენ ტაძრებს, ახლის აშენებაზე ლაპარაკი არ იყო, მამა გაბრიელმა მიუხედავად იმისა, რომ ორჯერ დაუნგრიეს და დაუშალეს მისი ნაშენები ეს ტაძარი სამლოცველო, მამა გაბრიელმა მაინც ააშენა და ეს კომუნისტური წყობა ისე დაგვემშვიდობა და ჩვენც ისე გამოვემშვიდობეთ იმ წყობას, რომ მამა გაბრიელის მიერ აშენებული ეს ტაძარი დღესაც დგას. ფაქტიურად ამით მამა გაბრიელმა კიდევ ერთხელ გამარჯვება იზე იმა სიცრუეზე. იგივე ის მოთმენა ისევ და ისევ იმ სიყვარულიდან გამოდიოდა, რომელიც მას ჰქონდა უფლის მიმართ და ეს ჰქონდა ბავშვობიდან. იმიტომ მამა გაბრიელის გამონათქვა მიიყო ასეთი, რომ გული ვისგანაც მოგეცა, მასვე ეკუთვნისო. და მამა გაბრიელი ამას თავისი ცხოვრებით ამტკიცებდა, რომ ვისგანაც მიესა გული უფლისაგან, მას მიაკუთვნა თავისი გული. მასვე მიუძღვნა და მის სიყვარულს ემსახურებოდა მთელი ცხოვრება. და ამ სიყვარულით უდიდესი სიყვარული მოიპოვა, ის ისევ ადამიანებზე გადასემდა, ისევ ჩვენ გვაძლებდა, ჩვენ გვასაზრდოებდა. და ზუსტად ეს არის იმპულსი იმის, რომ აი ეს სიყვარული გვასაზრდოებს, ჩვენ რომ მივდივართ მის საფლავთან, იმ ჩვენს გაჭირვებას შევთხოვთ, განკურნება გვინდა თუ რაიმე პრობლემა გვაქვს და შემწეობას და მეოხებას ვთხოვთ ამ პრობლემასთან დაკავშირებით. და ეს სიყვარული, რომელიც შემდეგ მან, როგორც აღნიშნეთ, რომ ამბობდა, რომ თქვენ სიყვარულს ღმერთს აუტანო. და საერთოდ მამა გაბრიელი ძირითადად იყო სიყვარულის მოძღვარი. იმდენად რამდენადაც ღმერთი სიყვარულია და სიყვარულის შესახებ ქადაგებდა მუდმივად, სულ ამბობდა, რომ დღევანდელ დღეს ადამიანებს სიყვარულის ნაკლებობა ტანჯავს, სიყვარულის ნაკლებობას განვიცდით, ეს სიყვარულის ნაკლებობა აისახება ჩვენს ყოფიერებაზე, აისახება ყველაფერში აბსოლუტურად. როგორც საკუთარ თავთან მიმართებაში, ისე გარშემო მყოფებთან მიმართებაში, ახლობლებთან მიმართებაში, სიყვარული არის ზუსტად ის მამოძრავებელი, რაც ჩვენ წინ ნაბიჯს გადაგვადგენს, რაც გადაგვარჩენს. მამა გაბრიელის ახლა საქართველოს სიყვარული გადაარჩენს. და იგივე ივანე ზოსიმეს წინასწარმეტყველებას რომ ვიზახით, რომ ღმერთმა ამხილოს ამით ენითაო ქართული ენის შესახებ, რომ არის აქ მამა გაბრიელი აქცენტს აკეთებდა, რომ ისევ სიყვარული უნდა გქონდეს ჩვენ და ამ სიყვარულით მოხდება მხილება
მათი ვისაც ეს სიყვარული არ გააჩნიათ, რომ ისინი მიმბაძველნი გახდნენ. მათი, ვინც ამ სიყვარულს მოიპოვებს. რამე თუ სადაც სიყვარულია, იქ ჰარმონია, იქ ურთიერთ პატივისცემა. იმიტომ რომ სიყვარულში არ არის შური, არ არის ამპარტავნება, ამის შესახებ პავლე მოციქული გენიალურად ბრძანებს სახარებაში და მის ეპისტოლეში. სიყვარულს არ აქვს ანგარება, სიყვარულში არის თავდადება. ამის მაგალითი პირველ რიგში მთლიანად, რა თქმა უნდა, იგივე ჯვარცმით, აი დღევანდელი წითელი პარასკევი, რომელსაც ჩვენ განვიცდით და ღმერთმა ქნას და ისე განგვასწევინოს, როგორც ჩვენ გვეკუთვნის, რომ განვიცდით ამ დღის სიმძიმეს. ეს მოქმედება უფლის იყო ყველაფერი სიყვარულიდან გამომდინარე. დღევანდელ გადაცემაში მე მინდა რაღაცნაირად გავიხსენოთ მამა გაბრიელის უკანასკნელი დღეები და ის ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რასაც თქვენ ფლობთ უშუალოდ. სანამ აქ თემაზე გადავართ, მოკლედ მოყვები ერთ შტრიხს მამა გაბრიელის ცხოვრებიდან, წითელ პარასკევთან დაკავშირებულს. ვინაიდან დღეს წითელი პარასკევია და ჩვენ ამ დღეს საუბრობთ, ერთხელ მამა გაბრიელმა მოამზადა დიდი ქვაბით ლობიო გააკეთა, ესე იგი ჩაიტანა მაცხოვრის ჯვარცმასთან ტაძარში, სამთავროს ზედათა მონასტერში. დადგა ეს მაცხოვრის ჯვარცმასთან და გლოობდა. მაცხოვრის ვნებას, მაცხოვრის ჯვარცმას გნოობდა და თავიდან, ესე იგი, გაოცებული, გაკვირებული ვაკვირდებოდით მამა გაბრიელის მოქმედებას და როდესაც დედემა კითხეს მამა გაბრიელი რას აკეთებ, რა ხდებაო, მამა გაბრიელმა უპასუხა, რომ მაცხოვრის ქელეხიაო დღესო. და იმხელა განცდა მოიტანა მამა გაბრიელის მოქმედება ყველა იქ მყოფში, რომ ყველა აცრემლებული თვალებით განესწრიდა მაცხოვრის ნებას და მაცხოვრის ჯვარცმას და ყველაში ეს წითელი პარასკევის სიმძიმე ყველაში რაღაცნაირად გათავისთ, ასე რომ ვთქვათ რა. და შემდეგ ხშირად იხსენებდნენ მამა გაბრიელის შესახებ, რომ აი დღის ნამოქმედარს, რომ როდესაც ადრე ხდებოდა ასევე, ხო წითელი პარასკევი რა, ხო ბევრი გამოგვივლია, მაგრამ ეს იყო რაღაც განსაკუთრებული, იმიტომ რომ განსაკუთრებული იყო განცდა წითელი პარასკევის და მაცხოვრის ნების განცდა იყო განსაკუთრებული მამა გაბრიელის მოქმედებიდან გამომდინარე. მან, იმიტომ რომ მან ეს ცოცხალი განცდა შემოიტანა ჩვენში. შინაარსობრივად აისახა და არა მხოლოდ სიტყვებით. დიახ, შინაარსობრივად. დიახ. და მამა გაბრიელს საერთოდ ახასიათებდა ხშირად ადამიანის გაციებულ გულებში ისეთი მოქმედებას მოახდენდა, რომ ამ გაციებულ გულებში ეს სიცოცხლე, ეს სიწრფელე შექონდა და ეს ხედვა შექონდა, იმ გამცდელობითი ხედვა შექონდა, რომელიც ხშირ შემთხვევაში ჩვენ არ გაგვაჩნია ხოლმე და ზედაპირულად და ნაკლები სიღრმით ვეპყრობით რაღაც მოვლენებს. რაც შეეხება ბოლო დროის მამა გაბრიელის ცხოვრებას და მის მოღვაწეობას, ბოლო დროს მამა გაბრიელი უკვე ავანტყოფობდა საკმაოდ. ფაქტიურად ძირითადად მწოლიარე მდგომარეობაში იყო. ხანდახან ისეთ მძიმე მდგომარეობაში იყო, რომ მღვდლისთვისაც კი დაუძახია დედებს, რომ ეგონათ, რომ უკვე სული გადიოდა ამ ქვეყნიდან მამა გაბრიელის და ყოფილა ასეთ შემთხვევაში, მაგალითად დედა პარასკევას დაურეკია მცხეთიდან, რომ სასწრაფოდ ჩამოდით, მამა გაბრიელი კვდება. ჩავსულათ რო და ამ დროს მამა გაბრიელი გვინახავს, რომ ტაბლა გაშლილი და სტუმრები ყავდა, ტაბლასთან სტუმრები ისხდნენ და მამა გაბრიელი მათ ამხიარულებდა. ჩვენ გაკვირებული ვიყავით, როგორ ესეთი ინფორმაცია იყო, რომ ასე ცუდად იყო და უცბად მამა გაბრიელი ასეთ ხიარულ მდგომარეობაში ვნახეთ. მაგრამ მას ჰქონდა უდიდესი ენერგია ისევ და ისევ ამ მისი სიყვარულიდან გამომდინარე, რომ მიუხედავად იმისა, რომ მას მართლაც პრობლემა ჰქონდა ჯანმრთელობის და სერიოზული პრობლემები ჰქონდა ჯანმრთელობის, როდესაც გაჭირებული ადამიანი მასთან მიდიოდა, ის რაღაც საოცარ ძალეს პოულობდა საკუთარ თავში და ისევ და ისევ ამ ადამიანისთვის იხარჯებოდა და ამ ენერგიას ის ღებულობდა იმ დიდი სიყვარულიდან, რომელიც მას ჰქონდა და რომელსაც იგი ფლობდა მაცხოვრის ძალით და შემწეობით. ასევე მამა გაბრიელს ჰქონდა
თვისება საერთოდ, რომ ყოველთვის ცდილობდა დაეფარა მისი ღვაწლი, მისი მოქმედება, მისი დამსახურება. ის იყო როგორც ფანჯარა გაღებული და აი პირდაპირ გეხსნებოდა და მისი ხედვით, მისი გავლით დაგანახებდა მაცხოვარს და მის დიდებას. ღმერთს განახებდა ის. ყოველთვის ესე იგი, რომ აი უფალი და დიდება მას და არა მე. რომ ყველაფერი ხდებოდა ღვთის ძალით და ღვთის მადლით. და როდესაც მამა გაბრიელთან იყავი, მასთან იჯექი, მასთან საუბრობდი, ყოველთვის გეუფლებოდა განცდა შინაგანი, რომ უფრო მეტად გიჩდებოდა სურვილი გედიდებინა უფალი. ღვთის დიდების განცდას იწვევდა შენში. იმიტომ რომ ის იყო პირდაპირი მაგალითი და პირდაპირი მაჩვენებელი იმისა, თუ რა დიდი იყო უფალი და რაოდენ დიდია მისი სიყვარული ჩვენდამი და მისი მოქმედება. ჩვენი გადაცემა თითქმის იწურება, თუმცა რამდენიმე წუთი კიდევ გვაქვს აეთეროთ. დღეისათვის ბერი მამა გაბრიელი, როგორც ამას ჩვენ ვამბობთ ხოლმე საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი, ასე მოიხსენიებთ, არ არის აღიარებული წმინდანად შერაცხული ეკლესიის მიერ, თუმცა რამდენადაც არის და არსებობს ინფორმაცია, ეკლესია განიხილავს ამ საკითხს. ну რაც შეეხება мама габриელის კანონიზირების თემას, აქ მე ვიტყოდი რომ არც ისე დიდი დრო არის გასული мама габриელის გარდაცვალებიდან. 15 წელიწადია ასეთ მოკლე დროში, ფაქტიურად ძალიან მე ვერ ვიხსენებ და კანონიზირება ნაკლებად ხდება წმინდანების, ხდებოდა უფრო ხანგრძლივი დროის შემდეგაც წმინდანთა კანონიზირება, მაგრამ დღეს სხვა დრო არის და დროის მოთხოვნებიდან გამომდინარე შეიძლება თვითონ უფლის განგებულებითაც დადგეს და უკვე დგას გარკვეულწილად საკითხი და არის საუბარი იმის შესახებ, რომ მამა გაბრიელის კანონიზირების შესახებ, ვინაიდან დღეს აქტუალური არის ისეთი თემები და ისეთი პრობლემები არის წამოწეული წინ ჩვენს დღევანდელ ცხოვრებაში, რომ მამა გაბრიელის კანონიზირებამ შეიძლება მისი სწავლება უფრო მეტად წამოწიოს ხალხში. მისმა სწავლებამ უფრო მეტი სიკეთე მოუტანოს ადამიანებს. უფრო მეტი წმენა გაუშტეთ ადამიანებს, უფრო მეტად მიეახლონ ეკლესიის სიახს და ამით უფრო მეტად მოწმინების სიყვარულის იმდაბლის სიკეთის მოპოვებით ჩვენ უფრო მეტად დავიხვეწოთ შინაგანად, უფრო მეტად განვითარდეთ, რაც აშკარად დაეტყობა და აუცილებლად დაეტყობა ასევე მთლიანად ჩვენს ქვეყანას, რაც აუცილებელია, რომ ამ რაღაც რთული პერიოდიდან, ესე იგი, დროულად გამოვიდეთ და დროულად გადავლახოთ. ასევე ერთ-ერთი გამონათქვა მიიყო ასეთი მამა გაბრიელის, რომ ადამიანსო სიკეთე სიმდაბლე და სიყვარული გადაარჩენსო. სიკეთე სამოთხის კარებს გაუღებს, სიმდაბლე შიგ შეიყვანს, ხოლო სიყვარული უფალს დაანახებს. და აქედან გამომდინარე შეიძლება დღეს უფრო მეტად საჭირო და აუცილებელია მამა გაბრიელის კანონიზირების საკითხი უფრო სწრაფად და მალე გადაწეს და ამის თაობაზე უფრო მეტად ფიქრობენ სამღვდელო პირები, ჩვენი მამები, მეუფეები, ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი და ღვთისყალობით და ღვთისნებით და განგებულებით თავის დროზე ეს ყველაფერი კეთილად გადაწყდება. იმედია. მოდით შევიწროთ დროისა და სივრცის ისტორიულ ვირტუალურ კარტეხილებში და ვეცადოთ გავაცოცხლოთ, გავარჩიოთ ის ცხოვრებისეული მოვლენები, ავი თუ სათნო, რათა საბოლოოდ გამოსახოთ ჩვენთვის მოცემული ცხოვრებისთვის აუცილებელი სახარებისეული კონტურები. რასგან, როგორც ხშირად გვითხავს ხოლმე, ზემოთახმისულ ნაშრომში სხვაგვარად ასახული ამ მიზნისთვის მიღწევის საკვანძო წმინდა გაბრიელისეული ფრაზა: სიყვარულია მთავარი. და ამაზე მეტად უფრო კი ის, თუ როგორ ვისწავლოთ ჩვენს სიყვარული. თავი თუ არ დავინდაბლეთ, არაფერი არ გამოვა. ახლა კი, სანამ გადავალთ ბოლო ნაწილზე, მინდა დაგიკითხოთ ათონისტაზე მოღვაწე ბერი ქრისოსტომოსისა და მისი დის იღუმენია ვერონიკას სულიერი დარიგებების კრებული, რომელიც ძალიან ნიშანდობლივია და იმედია, რომ არ დამძახავთ, თუ მას მის ციტირებას მოახდენ მე თქვენი მონამორჩილი. მაშასე. გახსოვდეს, რომ გასაცდელები არასოდეს დაცხრებიან, მაგრამ შენ არ შეშინდე,
რადგან მათ სიკეთემ ვაქვთ ჩვენთვის. გწვრთნიან, გვავარჯიშებენ. ამიტომ ნუ შეშინდები. სულიერ გარდეთი კეცი, არასოდეს არ დალებდები ბოროტებას. თუ კი გიშეგეხება, ამ სულაც ჯვარს გაცვამს ჭყალებში და დაგანაწევრებს. არ დაუთმო, კედი არ მოუხარო, უდრეკად, გამართულად იდე კიშენი გულის ზნეობრივ გალავანზე. ჩემო კეთილო შვილო, როდესაც დაღმართზე მიაღვარი მოდის, მას პატარ-პატარა კენჭები მოყვებიან, ხოლო დიდი ქვები, ანუ კლდეები, ტკიცედ დგანან და მიაღვარს ეღობებიან. ამიტომ გევედრები იმ სულიერ კლდეთი კეცი, რომელზეც ღვთის შემწეობით სატანური მიაღვრის ყოველი შეტევა დაიმსხვრევა. შეიქენ კლდეთ და ნუ შეშინდები. უფალი გიმზელს, გაკურთხებს, გვიგნოსან ყობს და გელოდება. იქეცი ქრისტიანულ კლდეთ. წმინდა სახარებაში პირველი ადგილი სიყვარულს უჭირავს. ქრისტე თავად არის სიყვარული. როდესაც მას კითხეს თუ რა არის ყველას დიდი სათნოება, მან უპასუხა. შეიყვარო უფალი ღმერთი შენი, მთელი შენი სულიერი ძალით და შეიყვარო მოყვასი როგორც თავი შენი. ვინაიდან კანონი და წინასწარმეტყველება ამორცნებას ეფუძნება. ყველა სათნოება კარგია, თუმცა ნებისმიერ კეთილ საქმეს, ნებისმიერ ქველმოქმედებას საფუძველი სიყვარულის გარეშე არ ექნება. სიყვარულია შენდობის თხოვნის საფუძველი, რადგან სიყვარულმა არ იცის, რას ნიშნავს სიძულვილი. სიყვარულია წყარო მოწყალებისა და ყოველგვარი სიკეთისა. სიკეთე მხოლოდ მაშინ არის სიკეთე, თუ იგი სიყვარულით კეთდება. რამშველირად წერს ერთი წმინდა მამა. სიკეთე სიკეთეა მხოლოდ მაშინ, როდესაც კეთილად კეთდება. სულ პატარა სიკეთეს, რომელიც სიყვარულით კეთდება, დიდი ფასი აქვს. ამ დროს იგი ბწყინვალე და ძვირფას საჩუქრად გადაიქცევა. სიყვარული სათნოებების დედათ არის აღიარებული. სიყვარული სიხარულსა და გულს აფართოვებს. მათ საკუთარ თავში აერთიანებს. სიყვარულის ხალიჩაკი თავდაბლობით იქსოვება. ორგვარ ცუდ სიყვარული შლის და ანადგურებს. ჭეშმარიტი სიყვარული მოყვასის ნაკს აღმოაჩენს და მის განსაკურნებლად იღწვის. სიყვარული ჩვენს უფლებებზე მოყვასის შენობას, მის წისვლას, მის ცხოვრებას აშენებს. ღვთისმიერი სიყვარული კი არ კლავს, არამედ მსხვერპლს გაიღებს მისთვის. ჭეშმარიტი სიყვარულისთვის სულიად უცხოა სიძულვილი. ვისაც ჭეშმარიტად უყვარს, მას სიძულვილი არ შეუძლია. ჩამოკეთილო ძმებო და დებო, დაე შევიყვაროთ ყოველი ადამიანი, დაე ვიღვაწოთ, რომ საკუთარი მე დავივიწყოთ და მის ადგილას ჩვენ დავამკვიდროთ. ეცადეთ ცხოვრებას უპირველეს ყოვლისა სიყვარულის სათნოებების საშუალებით. თქვენს მთავარ საზრუნავად უნდა იქცეს ის, თუ როგორ გამდრიდეთ სიყვარულით. თავად ღმერთია მასში, ვისაც სიყვარული აქვს, რადგან ღმერთი სიყვარული არს. თუ ფული არა გაქვს, რომ მატერიალურ მოწყალება გასცე, იცოდე, რომ ერთი ტკბილი სიტყვა, ერთი ლოცვა, ვინმესმიერ მიმართ მძიმე ხასიათის მოთმინებით ატანა, მოხვასისათვის გასაჭირში პრაქტიკული მხარდაჭერა და ასე შემდეგ მოწყალების გაცემა, ეს ყველაფერი სიყვარულის გამოხატულებაა. ღვთისმიერი სიყვარული პატიობს, შესტომებს, გადაეფარება და მალავს მცირე ნაკლს, უთმობს სიჯუეტას, არ განეკითხავს, ამსხვრევს ყოველ ეგოისტურ ქმედებას. რა ბრწყინვალე ბრძანეს წმინდა იოანე ღვთისმეტყველი. ღვთის სიყვარულმა ზეცა მიწასთან შეაერთა. ღვთის სიყვარულმა ადამიანი მეფის ტახტზე აიყვანა. ღვთის სიყვარულმა ღმერთი მიწაზე გამოაჩინა. ღვთის სიყვარულმა მონა ბატონად აქცია. ღვთის სიყვარულმა მტრების სიყვარულისთვის თავისი საყვარელი ძე გაიმეტა. ის სიყვარულია ნამდვილი, რომელიც სათავეს ღვთის სიყვარულიდან იღებს. ღმერთი სიყვარული არის. როგორი საუცხო, როგორი დიადი, როგორი გამოუთქველი და ამავე დროს, როგორი ადამიანურია წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ეს გამონათქვამი. ღმერთი სიყვარული არის. ყოველი ღვთიური ენერგია სიყვარულს მოიცავს. ყოველი მისი ქმნილება სიყვარულის შედეგია. ეცადე, რომ ჩვენი საკუთარი ცხოვრებაც სიყვარულად იქცეს. ერთი კეთილი სიტყვით, ერთი ხიმილით, ერთი გულისხმიერი გულღია კეთილი მომპყრობით ჩვენს მოყვას მიუახლოვდეთ, რითაც უფლის სიტყვებისადმი იყუარებოდით ერთ ურთიერთას, წმენას გამოვხატავთ. სადღაც დაგვიკითხავს, სიყვარულზე რომ გიამბოთ, მარადიულობა არ გვეყოფა. ნამდვილი სიყვარული ლოგიკის ყოველგვარ კანონს არ გვეს და საკუთარ გარემოში ღვთიური მადლი შემოყავს. და ეგ იყვარდეს არა ანგარებით, არა ანგარიშის გაწევით, არა იმით, რომ სიყვარული უნდა აჩვენო, არამედ იმიტომ, რომ ღვთის ცნება აღასრულო. ერთმა ადამიანმა უფალი იესო ქრისტეს მიმართა. ყველგან მოვიარე,
შევიზრე განათლება და სიბზრე, მაგრამ სადაც კი გეძებ, ვერ გიპოვე. იესომ კი უპასუხა, ადამიანი, შენი მოყვასი უფრო მეტად შეიყვარე და მაშინ მიპოვე. დაუტევო წარსული ღვთისმოწყალებას, აწყმოყო ღვთის სიყვარულს და მომავალი მის განგებას. მაშინ ყოველი დღე წინაზე უკეთესი და უბედნიერესი გახდება. გაიხედე უკან საუკუნების იქით და ქრისტეს შენთვის ტანჯულს დაინახავ. აიხედე ზევოთ და ქრისტეს ზეციური მამის წინაშე შენთვის შუამდგომელს დაინახავ. ჩაიხედე საკუთარ თავში და ქრისტეს დაინახავ, რომელიც შენი გულის კარზე აკაკუნებს. გაიხედე წინ და ქრისტეს შენთვის მომავალს დაინახავ. თუ ხარაბაზა ზოგადად განსასწრებელი, საუკეთესო წამალია იმისათვის, რომ ამაყლი მუხლებზე დააჩოქოს და ცოდვისაგან გაქვავებული გულები დაგამსხვრიოს. ყოველი დღე ღვთისაგან იმიტომ გვეძლევა, რომ იმაზე უკეთესები გავხდეთ, ვიდრე გუშინ ვიყავით. იცოდეთ, რომ გადამეტებული დარდის უკან სიღრმეში ეგოიზმი და სიამაყე იმალება. ამიტომ გევედრებით, არასოდეს არ იყოთ საცოცარკვეთილნი. მუდამ გახარებულნი იყავით. დილაობით მამაო ჯონოს კი ვამბობთ, მაგრამ სამწუხაროდ შემდეგ მთელი დღის განმავლობაში უყურადღებოდ ვართ. ობლებივით ვიქცევით, სადაც სიყვარული მცირეა, იქ შეცდომები ბევრია და დიდი. სიყვარულის გარეშე ყველაფერი შეუძლებელია, ხოლო სიყვარულით ყველაფერია შესაძლებელი. სიმდაბლის გარეშე ყველაფერი არაფრად, ხოლო სიმდაბლით არაფერი ყველაფრად იქცევა. სიგნალურისა და აღსარების საიდუმლოს გარეშე ცხოვრება არ არსებობს. სიგნალური დედამიწისთვის ზეცის ყველაზე დიდი საჩუქარია. სამოთხეში პირველი ავაზაკი შევიდა, რომელმაც მოწყალება ქრისტესგან წმელი თითხოვა. იუდა მოციქული იყო, მაგრამ სამწუხაროდ ეს დაივიწყა. არად ჩააგდო ღვთის მოწყალება და დაიღუპა. მოციქული პეტრე პირველი მოციქულთა შორის მოღალატე გახდა, მაგრამ სასოწარკვეთას არ მიეცა. შეირანა და კვლავ მოციქული და ყველაზე დალოცული ადამიანი გახდა დედამიწაზე. ხედავთ, მისი გამოცხადება შეუძლია სინამდვილეს. ციკეთე და ბოროტება ერთმანეთის ორი მარადიული მოწინააღმდეგეა ჩხალებში. თუ კი გეჩვენება, რომ ბოროტება იმარჯვებს, ეს იმის ბრალია, რომ ჩვენ არაფერს ვაკეთებთ. სინამდვილეში კი ბოროტებას არსი არ გააჩნია. კარგია, როდესაც ადამიანი მრავალენას სწავლობს, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია, რაც გააჩნია ის შეინარჩუნოს. შეუძლებელია ვისაუბროთ სინათლეზე, თუ კი ჩვენ თავად არ ვართ განათლებული. ვერ შევძლებთ ვისაუბროთ ღვთის მადლზე, თუ კი თავად ჩვენ არ ვიქნებით მადლმოსილნი. როგორ შევძლებთ ვისაუბროთ სიყვარულზე, თუ კი არ გვექნება სიყვარული. როგორ შევძლებთ გადავცოთ სხვას ის, რაც თავად არ გაგვაჩნია. საკმაოდ იმისათვის, რომ სურნელი გამოსცეს, ცეცხლზე უნდა დაიდოს. თავთავი იმისათვის, რომ პურად იქცეს, ცისკვილში უნდა დაიბქვას. მარმარილო იმისათვის, რომ ქანდაკებად გადაიქცეს, უამრავ ნაწილებად უნდა დაიმხსნას. ყველაფერი ფასეულ ცხოვრებაში მრავალი გამოცდითა და მოთმინებით იქმნება. იუდა სიკვდილის ხის ნაცვლად წმენითა და სინანულით ქრისტეს ჯვარცმის ხისკენ რომ გაქცეულიყო, მაშინ ისიც მონანული ავაზაკის მსგავსად სამოთხეში შევიდოდა. ჯოჯოხეთი მხოლოდ მისთვისაა, ვინც არ ნანობს. არასოდეს ჩავარდეთ სასოწარკვეთილებაში. ყოველ გრიგალს სიმშვიდე მოსდევს, სიბნელეს განთიადი და სინათლე, დასავლეთს აღმოსავლეთი, დაცემას სინანული, ყოველ ჯვარცმას აღდგომა, ყოველ პრობლემას მისი მოგვარება, ყოველ ცრემს ღიმილი, ყოველი დაბრკოლებისა და სირთულის შემდეგ უპალი იესო ქრისტე მოდის. არ არსებობს აღდგომა გოლგოთის გარეშე. გაანთავისუფლეთ თქვენი სულიერი სამყარო ყოველგვარი მწუხარებისა და შფოთისაგან, იცხოვრეთ მარტივად, აავსეთ თქვენი ცხოვრება სიყვარულით, მიმოფანტეთ ყველგან სიხარული და სინათლე. როდესაც საღამო მოვა, დაჯექით ერთ კუთხეში და დაფიქრდით, როგორ გავატარეთ დღე? გულისხმიერი ვიყავი? თუ უყურადღებო? სირთულეების დროს შევინარჩუნე სულიერი სიმშვიდე. ვისაც შევხვდი მივალი ჩასიხარული, გავამხნევ, გავუღიმე? გავაკეთე ან შევქმენი რაიმე ქრისტიანული, ადამიანური, თუ უაზროდ გავპრაგნებ ვიფასე დრო. ხშირად ვაცნობიერებდი ფარველი ანგელოზის უხილავ თანადგომას. გავაფართო ვეხვთიურზე ფიქრით ჩემი აზროვნება, ვიზრუნელო წვაზე, უკეთესი გავხდი თუ უფრო პატარა? იცი როგორ გვეხმარება ყოველდღიური თვითკრიტიკა? ქრისტიანული სარწმუნოება ნუგეშისა და იმედის მტკიცეს აძირკველია. რაც უნდა მოხდეს, სარწმუნოება გაძლევს ძალას, რომ თქვა: ყველაფერი, რასაც ღმერთი უშვებს, კურთხეულია და კვლავ ყველაფერს მომავლის
წმენით იწყებ. ყველაზე ბრწყინვალე და შესანიშნავი გამოთქმა კაცობრიობის ისტორიაში არის: გიყვარდეს მტერი შენი, გაუფრთხილდი, გაფრთხილდი, ნუ მიუთითებ სხვის ნაკს დასრული ხელით, გაფრთხილდი, ერთადერთი ტალახი, რომელიც ქსვრის, ის არის, რომელსაც სხვას უესვრით. ჩვენი რწმენა მაშინ უნდა გამოამჟღავნოთ, როდესაც ხოხმანი გვეუფლება, მოთვლებას უნდა მოუხმოთ, როდესაც დაგვდევს წარუმატებლობა, ღვთისგანგებულება ვიცამოთ, როდესაც უიმედობის ტალღები გვახჩობენ, ლოცვას უნდა მოუხმოთ, როდესაც მტერს მოცხადილობისა და მარტოობის განცდის ალყაში სურს ჩვენი მოქცევა. სიყვარული მუდამ უნდა გავცეთ და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ირგვლივ ადამიანური ტკივილია გავრცელებული და სიბოროტე სხვადასხვა ფორმებით გვებძვის. შესაძლებელია შენი პატივისცემა, გულწრფელობა, შენი ქრისტიანული მწავსი უნების ყოფაში ჩაგითვალონ, მაგრამ ყველანაირად ეცადე, რომ გულწრფელი დარჩე. შესაძლებელია ის, რაც შენ დიდი შრომის ფასად ააშენე, მტერმა ერთ დღამეში დაგინგრიოს, მაგრამ ყველანაირად ეცადე, უშიშრად გააგრძელო ხელმეორე შენება. ღმერთი იქცა ადამიანად, რათა ადამიანი ღმერთად ქცეულიყო, იმისათვის, რომ გახდეს ზეცის მოსახლე, ჯერ შენში უნდა დასახლდეს ზეცა. სიფრთხილეა საჭირო ჩვენ სულიერ ცხოვრებაში. ვამბობთ, რომ ქრისტიანულად ვცხოვრობთ, მაგრამ რეალურად ყოველ დღეს მიწიერად ვატარებთ. ვამბობთ, რომ ეკლესიის შიგნით ვიმყოფებით, მაგრამ ბილიკებს, რომლებსაც ყოველდღურად ვსერავთ, ეკლესიის გარეთ გვიყავართ. ღვთისმშობლობით განიცმინე გული და აუღებელ ციხე დაქციე. დიახ, ხურვალედ გემედრებით, სიმდაბლითა და სიყვარულით შეერაღებულები, ფხიზელი მცვალებივით, მტკიცეთი დეკით თქვენი გულის ქრისტიანულ გალავანზე და ნუ შეშინდებით. ჩვენს გვერდით უფალი იესო ქრისტე დგას. ვითხოვე უფლისაგან ძალა, რათა წარმატებისათვის მიმეღწია, მაგრამ უძლურება მივიღე, მორჩილება რომ მესწავლა. კვლავ ვითხოვე ძალა, მაგრამ მან სირთულეები მომცა, რათა ისინი გადამელახა. თხოვე უფალ სიბზნე, მაგრამ ამ პრობლემები მომცა, რათა ისინი გადამეწყვიტა. თხოვე უფალს ეკონომიკური კეთილდღეობა, მან კი შრომის უნარი მომცა. თხოვე უფალს გამბედაობა, მან კი საფრთხეები მომცა, რომ ისინი დამეძლია. თხოვე უფალს სიყვარული, მან კი მომცა რთული ადამიანები, რათა მათ დაუხმარებოდი. თხოვე უფალს სიხარული, მან კი მომცა შანსი, რომ გამომეყენებინა. დიდი საქმეების საკეთებლად უფალს ჯანმრთელობა ვთხოვე, მაგრამ საქმის უკეთ საკეთებლად ინვალიდობა მომცა. თხოვე უფალს სიმდიდრე, რათა ბედნიერი ყოფილიყავი, მან კი სიღარიბე მომცა, რომ დაუბრძანებულიყავი. თხოვე უფალს ძალა უფლება იმისათვის, რომ ადამიანებს განვედიდებინე, მან კი უძლურება მომცა, რათა ღვთისმსჯულოება შემეგზრო. თხოვე უფალს ყველაფერი, რაც სიცოცხლეში გამეხარა, მან კი მომცა სიცოცხლე, რომ ყველაფრით გავიხარო. რაც კი ვითხოვე, არაფერი არ მომცა, რაც მსურდა, ვერაფერი მივიღე, თუმცა მივიღე ყველაფერი, რაც ნამდვილად მჭირდებოდა. ჩემი ლოცვა შესმენილი იქნა. კურთხეულ არს სახელი უფლისა. მხოლოდ ერთი, უბრალო გამარჯობაა საკმარისი იმისათვის, რომ როგორც შენი, ასევე შენი მოყვასის დღე გაალამოს. ერთი ღიმილის კი საკმარისია, რომ მას შვება მიანიჭო. საკმარისია მოყვას ხელი გაუწოდო, რომ მას ტკივილი შეუმსუბუქდეს. მისთვის ერთი ლოცვაც კი საკმარისია, გაჭირების დროს, რომ სიხარულის ფრთები შეესხას. არასოდეს დაკარგოთ დრო. დრო კარგავს მას, ვინც დროს კარგავს. ცხოვრება მშვენიერია, მაგრამ ეს მშვენიერება კომფორტში და სიმდიდრეში კი არ არის, არამედ მხოლოდ სიყვარულშია. სიყვარული ყველაფერს ალამაზებს. ნამდვილი, ღვთისმიერი სიყვარული ყოველივეს გამოუთქმელ მშვენიერებას ანიჭებს. ჭეშმარიტი სიყვარული ცხოვრებას აზრსა და მიზანს აძლევს. ღვთისკურთხეული და ნამდვილი კარგი ოჯახი სათნოებათა წმინდათა წმინდაა. ქრისტიანული სახლი არის ადგილი, სადაც თითოეული ცხოვრობს ერთმანეთისთვის და ყველა ერთად ღმერთისთვის. თუ კი გამუდმებით შევთხოვთ უფალს დახმარებას, მაშინ მოვიპოვებთ ძალას, რომ მოვიცნოთ უსარგებლო სიტყვა არ შემიძლია, რომელიც სიცოცხლისა და ზნეობრივი ბრძოლის უარყოფაა. არ შემიძლია, არის სილაჩრე, გაქცევა, უარყოფა, უმოძრაობა, მონობა, ეშმაკობა. ხოლო სიტყვა შემიძლია, ღვთისმშობლობით არის სიხარული, თავისუფლება, მოძრაობა, შემოქმედება, წინსვლა და სიცოცხლე. თუ ადამიანი ტკივილით არ განიცმინდება, ღმერთთან ვერ მიაღწევს. თუ ვინმე არავა გოლგოთაზე, თუ ჯვარს არ ეცმის, თუ განსასწრების ზმეთში არ გამოიწურთობა, ვერ შეძლებს მამაღმერთთან მისვლას. სამოთხის კარი ტკივილით იღება, ზეციური კარიბჭეები მიწაზე
დაწმინდებით იღება. უფალი ყველაზე ზრუნავს, როცა და ვედრება არ იკარგება. ღმერთი ყველას უსმენს. და თუ ხედავთ ჩვენს ვედრებაზე უარყოფით პასუხს, ეს უარი ღვთის უარია. ყველა მგზელი ღვთის პასუხი ჩვენს ლოცვებზე სამგვარია. ხო, არა, მოითმინე. მოთმინება არის ის, როდესაც ტკივა, მაგრამ ტკივილი ვერ გერევა. ტკივა, მაგრამ არ წუწუნებ. ტკივა, მაგრამ იღიმი. ტკივა, მაგრამ გამართულად გახარ. ტკივა, მაგრამ ღმერთს ადიდებ. ტკივა, მაგრამ მიუხედავად ამისა, სხვისთვის იხარჯები. ტკივა, მაგრამ უდრეკი რჩები. ტკივა, მაგრამ მადლიერი ხარ. ტკივა, მაგრამ ლოცულობ. სირთულებიდან გამარჯვებული მხოლოდ ამგვარად გამოხვა. გამარჯვებული მოთმინებით, ვისაც სურს აღდგომა, გოლგოთა უნდა გაიაროს. ვინც სიბრძნეს ეძებს, იგი უკვე ბრძენია, მაგრამ იმ წამინდა, როდესაც ჩათვლის, რომ მიპოვა, უმციფრად გადაიქცევა. ბევრს შეუძლია საათობით ლაპარაკი, მაგრამ ცოტაა ისეთი, ვისაც საუბარი ძალოთს. რავლის მეტყოლებით ცოტაი ითქმება, მაგრამ მცირე საუბრი ბევრი. შეიყვარე მდუმარება, რათა სინდისი მასწავლებლად გექცეს. კეთილად მოღვაწე სინდისი საუკეთესო წიგნია ზნეობის შესახებ. შენ ბატონობ იმ სიტყვებზე, რომლებიც არ გითქვამს. ემონები უკვე ნათქვამს. მხოლოდ მაშინ ისაუბრე, როდესაც ჩათვლი, რომ დუმილზე მეტის თქმა შეგიძლია. ღარიბი არა ის, ვისაც ცოტა აქვს, არამედ ის, ვისაც ბევრი უნდა. ორწმული ადამიანი ჯანმრთელობას იმისათვის ხარჯავს, რომ დიდი ქონება დააგროვოს და შემდეგ ამ ქონებას ხარჯავს, რომ ჯანმრთელობა გაიუმჯობესოს. ცხოვრების მანძილზე ნებისმიერი განსაცდელის დროს შეეცადე გაექცე კითხვას რატომ. კითხვა რატომ თავად არის განსაცდელი. ყურადღება მიაქციე შენს აზრებს, რადგან ისინი სიტყვებად იქცევიან. ყურადღება მიაქციე შენს სიტყვებს, რადგან ისინი საქმებად იქცევიან. ყურადღება მიაქციე შენს საქმეებს, რადგან ისინი ჩვევებად იქცევიან. ყურადღება მიაქციე შენს ჩვევებს, რადგან ისინი შენს ხასიათად ჩამოყალიბდება. ყურადღება მიაქციე შენს ხასიათს, რადგან ის შენს ბედად იქცევა. ყალებში ბედად. გონიერი და თქმიანი ადამიანი აზრს იცვლის. ეგოისტი და უჩქუო კი არასოდეს. იზრუნე, რომ საკუთარი ნაკლი დასაჯო იმისათვის, რომ მისგან არ დაისაჯო. ყოველ დღეიცადე იპოვო წუთები, როდესაც განმარტოვდები, იქნები მშვიდად და ილოცები. ეს ძალზე დაგეხმარება ღვთისა და საკუთარი თავის პოვნაში. მართლაც უცნაურია, რამდენ უნდა ვისწავლოთ, რომ გავიგოთ, თუ რა ცოტა ვიცით. ცხოვრების ნებისმიერ სიტუაციაში შენ თავს კითხე, როგორ მოიქცეოდა ქრისტე შენს ადგილას. როდესაც ვლაპარაკობთ, თესავთ, როდესაც უსმენთ, ვირკით. რომლის კეთებას ჯობს, როდესაც იღებ, ხელები გევსება და როდესაც მოწყალებას გასცემ გული. ქსუს დარჩე გამართული, დაიჩოქე. ქსუს ახვიდე მაღლა, დაიჩოქე. ქსუს ღვთის ხილვა, დაინახე შენი ცოდვები. ზოგი ამბობს, ჩაუღრმავდით საკუთარ თავს და იქიპოვეთ სიმშვიდეო. სხვები ამბობენ, გამოდეთ საკუთარი თავიდან და სიამოვნებებში იპოვეთ ბედნიერებაო. ზოგადად ბევრ საუბრობენ იმაზე, თუ როგორ მოვიპოვოთ ბედნიერება, მაგრამ ჩეშმარიტება ერთია. ბედნიერება არც ჩვენს შიგნით და არც ჩვენს გარეთ არ იმყოფება. ბედნიერება ჩვენში და ჩვენს გარეთ მხოლოდ ღმერთთან ერთადაა. ვისაც ბევრი აქვს გადატანილი, მრავალი ენის ცოდნის გავს. შესევ ზალა ბევრს გაუგოს და ასევე ბევრს ესმოდეს მისი. ღმერთს ადამიანები ტკივილის სიღრმეებში დასახრჩუმად კი არა, განსაბანად შეხავს. სულის სიმშვიდესა და თავისუფლებაზე დიდი სიკეთე არ არსებობს. არ არსებობს დაკეტილი კარი, რომელსაც სიყვარული ვერ გააღებს. სიყვარულის თავშიც და ბოლოში სამოთხეა, რადგან სიყვარული ღმერთია. არ არსებობს ადამიანი, რომელიც ღმერთმა მიატოვა. არსებობენ მხოლოდ ადამიანები, რომლებმაც ღმერთი მიატოვეს. სულიერი ადამიანები წარმატებას ტკივილით აღწევენ, რადგან ტკივილი არის ძაფი, რომელსაც სიხარულის ქსოვილი იქსოვება. ადამიანი, ხატი ღვთისა და მისი შემოქმედების წვეროვანი, რომელიც ცხოვრებისათვის იხვწვის. ზეცაში იმ უჩქნობი გვირგვინივით დაჯილდოვდება, რომელიც აქ, დედამიწაზე, განსაცდელებისა და მწუხარებების ეკლებით იქსოვება. დაეხმარე, ურჩიე, განანათლე, აკეთე სიკეთე ყველგან და ყველასათვის. არასოდეს დაგავიწყდეს უფლის სიტყვები, რა ისარგებელ არს კაცისაი, უკუე თუ შეიძლება სოფელი ისე ყოველი და სულითვისი იზღვიოს. მარკოზი 8:36. და ასევე თვალწინ გქონდეს მოციქულ პავლეს შეგონება ტიმოთეს მიმართ. ეგზალე თავსა შენსა. დაგიფაროთ მაცხოვარმა და
მოლაც მინდა ღვთისმშობელმა შეგეციოთ და განგანათლოთ რათა აღასრულოთ თქვენი ცხოვრების ყოველი სათნო განზრახვა ამინ ზეპასო ტელემახურებლებმა სანამ დასკვნით ეტაპზე გადავართ უპრიანი იქნება გავასაჯაროო რამდენიმე ისტორიული ფაქტი რაღაც ჩემი ცხოვრების ერთ-ერთ ეტაპზე ძირეულად ჩემი ცოლა ცხოვრების არსი და მომწაი მის ძალან კადნიერება რომ ზვიათან ერთად ჩემს თავზე ამეღო ამ გადაცემის საკვანძო თემის გაშუქება განშლა და წარმოჩენა ფაქტი პირველი შორულ 80-იან წლებში 29 წლის ასაკში ნატოპის დღიდან მოყოლებული მიუხედავად წოდების სიმრავლისა მაინც ჩაისახა ჩემს ბუნებაში ღვთიური სიყვარულის შემეცნების და სრულყოფილად აღქმის განუზომელი სურვილი იმ დონემდე რომ გავკადნიერდი და მოთხრობაც კი დავწერე 1991 წელს რომლის სათაურად გაგიკვირდება და სწორედ რომ სიტყვა სიყვარული ავირჩია ნატო ვიყავი მაშინ ათეისტურ გარემოში ვცხოვრობდი და რაღაცაკვირია რომ ამ წიგნის დაწერის გამო იმდენად განშორებული იყო წიგნის შინაარსი სახარებისეული სწავლებისაგან რომ აღსარებაში სინამდვილე მომიწია ბორანიების შემდეგ ტირაჟი გავანადგურე და უფალს შემდობა ვთხოვე მადლობა უფალს ყველაფრისათვის და წყალობამაც არ დააყოვნა დამშვიდეთ იწყება სწორედ ის პერიოდი როდესაც უხილავა წმინდა გაბრიელ ბერის მეოხებით უფლის წინაშე არც ერთი წუთი აღარ მცხორია სახარებისეული ცნებების შეძლების და გვარი დაცვის გარეშე იყო დაცემა იყო სიდუხჭირე იყო საცოცარქვეთა დაბნეულობა მაგრამ დიდება უფალს იმ წყალობისათვის რომ მომეცა ძალა არ დამოჩილებული სატანის ნებას განსასწენებს და ამჟამად მეწოდული და უბადროკი ვცდილობ ეკლესიურ ცხოვრების ჩარჩოებს არ გავცდე იმედია მივიხვდი თუ რატომ მოუხევი ამ ეპიზოდის თაობაზე არა მოდით ასე ჩამოვაყალიბოთ ღმერთი არის სიყვარული ასეთი სახის წარწერას ატარებდა გულზეც მინდა გაბრიელ ბერიდა მისი ხელით ნაშერები ტაძარშიც კი გახლავთ გამოკრული აბრა ამავე წარწერით ღმერთი არის სიყვარული შესაბამისად დატოვებდა კი სიყვარულის მოძღვარი და სიყვარულის გადაგებელი ბერი რომელიმე ადამიანს ვის თილობს სიყვარულის სწავლას და ეძიებს ცხოვრების გზას მეოხების და თანადგომის გარეშე ორი გასაგები გახდა უკვე უფრო მეტად ის შინაგანი სულერი აღმაფრენა რასაც მე განვიცდი ეხლაც და განვიცდი მთელი შეკრებული ცხოვრების მანძილზე როდესაც ვწავლობთ ქრისტეს მის სიყვარულს ჩვენო ქრისტეს მასწავლებელი ღირსო აღსარებელო და სალოსო წმინდა გაბრიელ ბერო ევედრე ქრისტეს აღმერსა შეწყალება სულთა ჩვენთათვის მეორე ფაქტი იგი უკვე ახება ისევ 2010 წლის 27 მარტის დღეს წითელ პარასკევს ზვიად ორიანის ზემოთუყვალი ინტერვიუამდე მამა მიკელ ბუკიას პასუხს იმის თაობაზე წამოვიდოდა თუ არა ტელეკომპანია რეალ ტივიში ქრისტეს სადიდებლად ინტერვიუს მისაცემა იმ ფონზე როდესაც რამდენიმე მღვდელმსახურმა სასტიკი უარი განმცხადა ხსენებულ ტელევიზიაში ინტერვიუზე და ამ ტელევიზიის ხსენებაზეც კი მამა მიკელის პასუხი ასეთი იყო რას ამბობ გია რეალ ტივიში კი არა ჯოჯოხეთიდან ეშმაკები რომ ამოვიდნენ და ინტერვიუ მთხოვონ ქრისტესზე მაგათაც უპასუხებ სათანადოდ აქ ამ პასუხში და შემდეგ უკვე შემდგარ ინტერვიუშიც მე დავინახე მამა მიკელის მხრიდან მაცხოვრის და მოყვასის მოხოსებს შეგულისხება იმ ტელევიზიის მესოურები ვინც მთხოვა ქრისტეს ადებელი განაცემის ორგანიზება დიახაი მაცხოვრისა და მოყვასის სახარებისეული პირველი მცნებით შეკმაზული სიყვარულის ცოცხალი გამოხატულება და საქმე რეალიზაცია უპრიანი იქნება კიდევ ერთხელ გავიმეოროთ წმინდა გაბრიელ ბერის ამ ბერზიდან მისი შეგონება ყველა სიყვარული მაქვს მართლმა დიდებელი იარისა და ყველა დაბადებული ადამიანისა ახლა კი როგორც იქნება როგორც დაგმირდით დადგა დრო სიჭაბუკეში ზაზაონიანის ამჟამად კი არქიმანდრიტი გიგიონის მიმართ მამა გაბრიელის მიერ დანატოვარი სწავლების და შეგონების მოსმენისა და კეთილად გააზრებისა სანამ დავიცხებთ მაგრამ მინდა დასკვნით ის სიტყვის მაგალითად ეგრეთ წოდებული წესრებით შევამზადოთ ტელემაყურებელი იმის თაობაზე თუ რამეცნიერად აუხსნელი მოვლენის შესახებ მოუწევს მას მიიღოს ინფორმაცია ეს გახლავთ საკვანძო საკითხი ამ სწავლებისა როდესაც წმინდა მამა გაბრიელი მოუთხრობს მამა კირიონს მინდა ზაზაონიას განკუთვნილი ადამიანის მდგომარეობის შესახებ აი ეს ფრაგმენტებიც წმინდა გაბრიელ ბერი აქ მხოლოდ სიყვარულია სიყვარული და სხვა არაფერი ადამიანი მთლიანად და განუშორებლად ყოფობს ღმერთთან რაც სრული ერთობაა გონება ჩერდება აზრები თავიდან სრულიად ქრება და უჩინარდება აღარც არაფერს ფიქრობს არამედ მხოლოდ ღმერთს ჭრეთს და რასაც ღვთისაგან იხედავს და ისმენს მას აკეთებს და ამბობს
განგრძობილი ფლობს სიმძლეს დასაბამიდან უკულისამდე. ხოლო ვინ იყო განგრძობილი, ეს ჩვენი საქმე არაა. ეს რა თქმა უნდა ჩემთვის თქვა. ერთი კი ვიცი, იოანე ღვთისმეტყველი. მამა კი იონი, გაოგლებაში მოვედი მოსმენისგან, რადგან ეს ყოლიო მიუცნობელი საოცრება იყო ჩემთვის. კაფეოთ რომ გამეგო მამაოს პირიდან ეს სიტყვები ალბათ მოჩვენებას მივაწერდი. ფიქრობდი ჩემთვის როგორ გონება ჩერდება, აზრები ქრება, ეს ხომ შეუძლებელია. ამ გაუგებრობაში ვერ გავჩერდი და მამაოს მცირე შეჩერებისთანავე ვკითხე: ბოდიში მამაო, როგორ გონება ჩერდება, აზრები ქრება და არაფერს ფიქრობს? ნუ თუ ასეთი რამ შესაძლებელია. წმინდა გაბრიელ ბერი: კი, უნდა დამიჯერო მოყვასო, კაცთაგან შეუძლებელი ღვთისათვის შესაძლებელია. ეს არის გარდაუვალი მოქმედება სულიწმინდისა ადამიანზე. რათა განახვდოს, ანუ სათნოებათა უზენაესი ყოვლის გვირგვინი სიყვარული მიანიჭოს. აბა, რაღა ერთობა და ღმერთთან ყოფნა ის, როდესაც გონება მოქმედია, აზრები დიდად თუ მცირედ ყოფობს შენში და გონება დაკავებულია რაიმე საფიქრამდე. სრული ერთობა ღმერთთან გარდაუვალია გონების გაჩერების და აზრების არათუ ნაწილობრივ არამედ სრულიად გაქრობის გარეშე. წინააღმდეგ შემთხვევაში აქ განგრძობა არ იქნება, არამედ ყოფნა იმ მაღალ საფეხურზე, რასაც იოანე სინელი წმენას, სასოებას და სიყვარულს უწოდებს. ძვირფასოთელი მაყურებლებო, დამეთანხმებით, რომ მსგავსი შეგონების მოსმენის და გააზრების შემდგომ ყოველგვარი მეცნიერული ანალიზის ცდელობა აზრს მოკლებული უგულურება იქნება. მეთუმეტეს, როცა წინა გადაცემებში საკმარიზე მეტად წარმოჩინდა რელიგიის და მეცნიერების კორელაციის უამრავი თვალსაჩინო ფაქტის და დებულებაც. ამიტომ გთხოვოთ, მოემზადოთ და გულისხური მიმართოთ ამ ნაშრომის სათანადო და სრულფასოვანი შემეცნებისკენ. აქვე დავწერთ, რომ მამა კირიონის ტექსტს კითხულობს სამაგალითო ქართველი, მართლმადიდებელი ახალგაზრდა, პროფესიონალი გამხმოვანებელი, პროფესიით ბრიტანეთმცოდნე და იურისტი თორნიკე კივილაძე. მადლობა თორნიკე, რომ არ დაიზარე და უანგარო სიყვარულით მიუდექი ამ საქმეს. მე კი გემშვიდობებით და შეგახსენებთ, რომ ჩემი მეშვიდე დასკვნითი საავტორო გადაცემის სათაური იქნება „ნატურის თვალი სასოფელო“. მომავალ შეხვედრამდე. ბერი გაბრიელის სწავლება. უჩინონი და დაფარულნი სიბძნისა შენისანი გამომიცხადენ მე. ბერი გაბრიელის სწავლება განღმრთობისა და ათი ქალწულის იგავის შესახებ. მთელ კაცობრიობას, მის ყველა მცხოვრებს წარსულში, აწმყოსა და მომავალში ეხება სიტყვები დაბადებიდან: გავაჩინოთ კაცი ჩვენს ხატად, ჩვენს მსგავსად. კი, ყველა ადამიანს ეხება ეს, მაგრამ ნუ თუ ყოველმა ადამიანმა დაბადებულმა ხატებად ღმრთისა მისი ცხოვრებით შეიძინა და მოიპოვა ჭეშმარიტი მსგავსება ღმრთისა, ნუ თუ ყოველი სული იყო ღვთაებრივად ნაყოფიერი და ამ ნაყოფით მსგავსი მისი მთესველისა. არსებული ცხოვრებისეული სინამდვილე გვიჩვენებს, რომ არა, რადგან ჭეშმარიტი მსგავსება ღმრთისა, ეს მადლისმიერი დიდი საიდუმლო მოიპოვეს მხოლოდ ჭეშმარიტმა ღმრთის შვილებმა რწმენით და საქმით. მოიპოვეს უდიდესი მოღვაწეობით, რომლისთვისაც ასე სასტიკად და თავგამოდებით იღწვოდნენ. ადამიანის ცხოვრების არსი სულის ცხოვნებაშია და ამ ცხოვნებისათვის დაუსრულებელ მუშაობაში. დაუსრულებელი, რადგან კაცი, რომელიც ანებებს თავს ქრისტიანულ მოღვაწეობას, ის მეცნიერებით თუ უმეცრებით სასიკვდილოდ იმეტებს თავს. აქ გაჩერება დაღუპვაა.
ხოლო შეჩერება დაღუპვის ტოლფასია, რადგან ანებებრა თავს სულის მაცხოვნებელი საქმეების კეთებას, აკლდები სიცოცხლეს, ჩერდები სიცოცხლისათვის და ცხოვრობ სიკვდილისათვის. აი ეს ჰქონდა დადებული ცხოვრების არსად ყოველს, რომელთაც პოვეს განსვენება საუკუნო ნეტარებაში. იხწვოდნენ დღემუდამ, არ ჩერდებოდნენ და არ ჯერდებოდნენ მიღწეულ საზომს, მილტვოდნენ უსრულესისკენ. ამ ქვეყანაზე ხორჩი ცხოვრება მათთვის ნიშნავდა ჯერ არ მორჩენა სარბიელისას, რადგან მათთვის აღსრულება სარბიელისას ნიშნავდა გვირგვინს ქრისტესაგან ზეციურ სახლში. ამას გვასწავლის პავლე მოციქული, როდესაც ამბობს: ძმანო, მე არღარა შემირაცხიეს თავი ჩემი წარწევნულად, ხოლო ერთი ესე უკანასა მას დავივიწყებ და წინასა მას მივწუდები და კრძალულებით ვსდევ გვირგვინსა მას ზეცისა ჩინების აღმრთისასა ქრისტე იესოს მიერ. ყოველი მათგანი სულის ცხონებისათვის და ღმერთთან ერთობისათვის იღწვოდა თავისებური ცხოვრების წესით, ზოგი უცნაურით, ზოგი საცნაურით, ზოგნი ერთით, ზოგნი მრავლით, ხოლო ერთეულნი სათნოებათა კრებულის ზალით. ყოველ მათგანს ჰქონდა გარკვეული ხარისხობრივი ერთობა ღმერთთან. ყოველი მათგანი ცხოვრებით და გულის სიღრმეში მიისწრაფოდა ყოვლის გვირგვინის, ღვთაებრივი სიყვარულის შესაძენად, ნაბიჯ-ნაბიჯ, დიდი ტანჯვით, დიდი წუხილით, მაგრამ უფრო დიდი მოთმინებითა და დიდი სურვილით ადიოდა ყოველი კაცი ამ წვერვალისკენ. ყოველი, სარწმუნოებით მრთელი, გონიერი მოღვაწე ამ წვერვალის კალთებიდან არის შემოკრებილი, რადგან შეიცნეს, რომ მათი ცხოვრების არსის მისაწვდომი დედააზრი ეს მთაა. ისმინე ისრაილ, უფალი ღმერთი შენი, უფალი ერთ არს, და შეიყვარო უფალი ღმერთი შენი ყოვლითა გულითა შენითა და ყოვლითა სულითა შენითა და ყოვლითა გონებითა შენითა და ყოვლითა ძალითა შენითა. ესე არს პირველი მცნება. და მეორე მსგავსი ამისი, შეიყვარო მოყვასი შენი ვითარცა თავითვისი. უფრო სამაცა სხვა მცნება არ არს. ყოველმა მათგანმა გამუდმებული მცდელობით გარკვეული საზომით აღასრულეს ეს სიტყვები და მოიპოვეს უფლისაგან თავისი დიდი თუ მცირე წილი, სრულყოფილი ღმთაებრივი სიყვარულიდან. ყოველ მათგანს მიეცა თავისი საზომით ღმრთისა და მოყვასი სიყვარულისთვის მისი მოღვაწეობის, შრომისა და გარჯის შესაბამისად. მხოლოდ ერთეულთ, რომელთაც ბოლომდის გასწირეს თავი ღმრთისათვის და სახარებისთვის ერგოთ პატივი ქრისტესაგან, რომ ასულებს ამ მთის მწვერვალზე დასდგომოდათ გვირგვინი და სრულის განცდით ეგემად გემო ღვთაებრივი სიყვარულისა. და მაინც ნეტავ ვინასულა არა ყოველი კაცისათვის შესახებ და მისაცდომ ამ სიმაღლემდე, რომ მთელი სული დაჰბუროდა ღმთაებრივი სიყვარულით. ნეტავ ვინ იყვნენ, რომელთაც ისე განიცადეს ღმერთთან ის სრული ერთობა და სიახლოვე და იმ სიღრმით ჩასწვდნენ ჩაუწვდენელ ბუნებას ღმრთისას, რომ არ სოდნოდათ სიტყვები იოანე მოციქულისა და ეთქვათ ღმერთი სიყვარულ არს. ეთქვათ დიდი სიღრმით და ამ სიღრმეში განცდილი გრძნობით. გრძნობით, რომელიც უმტკიცესი და უცხადესია ყოველ გრძნობაზე, რადგან აქვთ მათ უკვე ცოდნა ამ უმაღლესის სრულყოფილი სიყვარულისა. დილიდან გაღვიძებისთანავე მამა გაბრიელი გამახსენდა და გადავწყვიტე მის სანახავად წავსულიყავი, თუმცა კი სულ ახალი ნანახი მყავდა, მაინც მისი ნახვის სურვილით ავენთე. საერთოდ ყოველთვის ამ დიდებული მამის აღსენებაზე მისი ნახვის სურვილით ვივსებოდი და თუ რაიმე აუცილებელი საქმე არ მქონდა, რომელიც ჩემს ქალაქში თბილისში დარჩენას ითხოვდა, ყოველთვის მივდიოდი მასთან. შემოდგომის ჩვეულებრივი მზიანი დღე იყო. დილის 9 საათზე სახლიდან გასული ალბათ 10-ის ნახევარზე მცხეთაში ვიქნებოდი. თუ სწორად მახსოვს, სვეტიცხოვლის ტაძარში შევიარე. ტაძარს და უპირველეს ყოვლისა მაცხოვრის კვართის განსესვენებელს თაყვანი ვეცი და შემდგომ სამთავროს დედათა მონასტრისკენ გავემართე. ასე დაწრულებით იმიტომ ვწერ, რომ მინდა ჩემთვის ამ ძვირფას დღეს ძალისამებრ არაფერი გამოვაკლო,
რაც შეიძლება ყოველივე ბოლომდე ვთქვა ამ დღის შესახებ, ჩემს მეხსიერებაში დარჩენილი თუ გინდ უმცირესი და ზოგიერთათვის შეიძლება უნიშნელოც კი და არაღირებული, მაგრამ ჩემთვის ძალზე ძვირფასი, რადგან ეს ყოველივე იმ დიდებული დღის მთლიანობის განუყოფელი ნაწილია, რომელიც მგონი არათუ დაამძიმებს თხრობას, არამედ მეც სიმსუბუქეს და სიცოცხლეს მისცემს. და მაინც, შეიძლება ბევრი რამ დამავიწყდა და ბევრიც გამორჩეს, მაგრამ ეს ყოველივე ვერაფერს დააკლებს იმ მთავარ სათქმელს, რომელიც მფეთქავი გულია მოსათხრობისა. სამთავროს მონასტერში შესულმა გარედან ვემთხვიე წმინდა ნინოს პატარა ეკვდერს, მონასტრის დიდ ტაძარს და მამა გაბრიელის სენაკისკენ წავედი. კიბეები ავიარე, რომელიც როგორც მამა გაბრიელის სენაკის, ასევე დედათა საცხოვრებელი კორპუსისკენ ადის. სენაკის ორივე კარი ღია იყო. შიდა კარებთან დედა პარასკევა ჯორკოზე იჯდა, გამიღიმადა, ის იყო ლოცვა უნდა მეთქვა შესვლის უფლება რომ ამეღო, მან დამასრო და მამა გაბრიელს ჩემი მისვლა აუზღა. თან გარე კარებთან შეჩერებულს მითხრა: „შემოდი, რაღაც უყურებ.“ მეც აღარ დავაყოვნე და შევედი. ხელში პატარა ჩანთა მეჭირა მცირე მოსაკითხით, რომელიც თითქმის ყველა მისვლელს მიჰქონდა დიდი სიხარულით და ამით გამოხატავდნენ მზრუნველობას ამ და იმ დიდ სიყვარულს გულში რომ ქონდათ მამაუსადმი. ხვდებოდნენ, რომ ის მაცხოვრებაში შეუფასებელი საუნჯე იყო. მამა გაბრიელიც ამ მოსაკითხებით მის მიერ ან უშუალოდ მისი ხელმძღვანელობით გაკეთებული საჭმელებით უხვად მასპინძლობდა ყოველ მისვლელს. იშვიათად თუ იქნება ისეთი ადამიანი, რომელიც არათუ ორჯერ და მეტჯერ, არამედ ერთხელ ყოფილიყო მასთან მისული და მას მამა გაბრიელის გაშლილი ტაბლიდან ლუკმა არ ეგემოს. თუმც მართალია, დაძალება არ იცოდა, მაგრამ ისეთნაირად გთხოვდა და გეტყოდა, რომ კარგი გამაზღარიც კი ერთ ლუკმას მაინც შესჭამდი და ასე ამოვნებდი ამ დიდებული მამის გულს, რომელსაც სასწაულად პატარა ბავშვივით უხაროდა, თუ კი ვინმე მისი დიდი თუ მცირე ტრაპეზიდან მიირთმევდა და მით უმეტეს დანაყრდებოდა. ხო, სათქმელს დაუბრუნდები. ჩანთა დედა პარასკევას მივეცი, ხოლო მე მამა გაბრიელთან მივედი და ვიჩოქე, დასალოცად თავი მოვუხარე და ვუთხარე: „დამლოცეთ, მამაო.“ მანაც მისი ჩვეული სიღრმიდან მომდინარე სერიოზულობით დამლოცა და მასთან ახლოს მდგომ ჯორკოზე მიმითითა დაჯდომა. აქ ცოტას შევჩერდები და მამა გაბრიელის ლოცვა კურთხევაზე ორიოდ სიტყვას ვიტყვი. არასდროს, რაც მამა გაბრიელს ვიცნობდი და მისი ლოცვა კურთხევები მახსენდება, ვერ ვიგონებ ისეთ შემთხვევას, რომ როდესმე აჩქარებულიყოს და გულდაუდებელი ლოცვა კურთხევა მიეცეს. თუ გინდ ლოცვა კურთხევის ასაღებად მოსული მრავალი ადამიანი ყოფილიყოს. არც იმას ვამბობ, თითქოს ის ყოველ ადამიანს დიდხანს აყენებდა და ლოცვის გამრცობით ან სხვა რამ ქმედებით ქმნიდა შთაბეჭდილებას. არა. ეს იყო ბუნებრივი, სადაც მისი შინაგანი მადლი და ძალა კურთხევის ასაღებად მისულისგან აშკარად შეიგრძნობდა. შეიგრძნობდა არა მისით, მისი მცდელობით, რომ თითქოს სურდა კაცთა წინაშე მადლმოსილების გამოჩინება, არამედ ყოველივე ეს ხდებოდა მისთვის ბუნებრივი ცხოვრებისეული უბრალოებით და უკეთო ადამიანისთვის ცხადი და საგრძნობი იყო მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზეზის გამო, რომ მას ჰქონდა დიდი ერთობა ღმერთთან. რაც უკვე მისი დიდი მცდელობის მიუხედავად, რომ დაეფარა ადამიანთა წინაშე, აღარ, უფრო ზუსტად კი ვეღარ იფარებოდა. რადგან შეუძლებელია სრულებით, ნაწილობრივ კი შესაძლებელი, რომ დაჰპაროს ადამიანმა ის ერთობა, რაც მამა გაბრიელს უფალთან ჰქონდა. უფრო ცხადი რომ იყოს ზემოთ ნათქვამი ღმერთის შესახებ, ჩემეული მოაზრებით ვიტყვი. ნუ თუ მასზე დიდად დაფარული, რომელიც სული აბსოლუტური და არა თუ კაცთაგან, არამედ ანგელოსთაგანაც კი ვერ იხილვება, არსებობს ვინმე ან რაიმე. მაგრამ მისი უზენაესობის და გამო, რომ ის არის, ვინც ჭეშმარიტად არის, შემოქმედი ყოველივესი, ნუ თუ ვინმეს ან რაიმეს მთელ სამყაროში აქვს მისებრი სიცხადე და მყოფობის ჭეშმარიტება. არა. ასევე ვიტყვი მის მსახურზედაც, დიდ ბერზე, რომელსაც ჰქონდა სრული ერთობა ღმერთთან, რასაც შემდგომი საუბარი დაგვანახებს, რომ მან ცხოვრებაშივე ჰპოვა დასასრული ღმერთში, ხოლო იმ ქვეყნად
მარადიული განსრულება დასასრულისა. დიახ, ეს იყო ბუნებრივი. მან იცოდა ვისთვის როგორი ლოცვა კურთხევა მიეცა. ის არ თვალთმაქცობდა და მეცნიერობდა, არამედ ღმრთისაგან მიცემული წინასწარ მეტყველის ნიჭით, რომელიც მას არათუ მომენტალური და პერიოდული, არამედ მარადიულად მყოფადად ჰქონდა, ეუბნებოდა ყველას თავის სათქმელს. ზოგს მხოლოდ დალოცავდა, ხოლო ზოგიერთს, განცხადებულად თუ დაფარულად, წინასწარ აფრთხილებდა მოსალოდნელ განსაცდელზე. მიუთითებდა ცხონებისათვის დამაბრკოლებელზე, მისი სულის აღშენებისათვის აუცილებელზე. ამისათვის მამა გაბრიელს არ ჭირდებოდა ადამიანის გაცნობა, გასაუბრება, ან თუნდაც მიმსვლელისგან აღსარების სახით რაიმეს თქმა. მისი მჭვრეტელი გონება ყველაფერს ხედავდა და სათქმელს, როგორც პირველად ნანახს, ასევე დიდი ხნის ნაცნობს, თუ საჭირო იქნებოდა ერთნაირი სიღრმით და ამომწურავად ეუბნებოდა. სულ რაღაც 10-ოდე წუთი იქნებოდა გასული ჩემი ჯორკოზე დაჯდომიდან, რომ მამა გაბრიელმა დედაოს უთხრა: "წადი დაისვენე და თუ რაიმე დამჭირდა, დაგიძახებო." დედა პარასკევას არ დაუყოვნებია, რამდენიმე წუთი გაჩერდა და მამა გაბრიელისგან უფლება მიცემული თავის სენაკში წავიდა. დედაოს გასვლის შემდეგ სენაკში მარტონი დავრჩით. მამა გაბრიელმა მცირე ხნის დუმილის შემდეგ გადმომხედა და მითხრა: "გინდათ დღეს მოყვასო საღმრთო თემებზე ვისაუბროთ. ღიმილით თანხმობა ვუთხარი, თან დავიბენი, რადგან მამა გაბრიელთან რომელი საღმრთო თემებზე მოსაუბრე მევიღავი." სულგანაბული ვიჯექი და ველოდებოდი, თუ რას მოიმოქმედებდა ნეტარი მამა. ტახტიდან წამოდგა. მანტია, რომელიც ზევიდან ეფარ, მხრებზე მოისხა. ზემდგომ საკმეველი ააბოლა. ჯორკოზე ჩამოჯდა და მისებური ალერსიანის სახით და სიტყვით შემეკითხა: "აბა ძმაო, თუ შეიძლება მითხარე, ყველაზე მეტად რომელი ფსალმუნი გიყვარს?" ამ კითხვამ ძალზედ დამაბნია: "არ ვიცოდი რა მეთქვა, რადგან ასე გამორჩეულად მოყვარული, რომელიმე ფსალმუნისა არ ვიყავი, მაგრამ რადგან პასუხი უნდა გამეცა, ყველაზე ცნობილი 59 ფსალმუნი ვუთხარი, რომლის თქმაც სხვა ფსალმუნებთან შედარებით ყველაზე ხშირად მიწევდა და გარკვეულწილადაც სხვებზე მეტადაც მომწონდა. ო მიწყალე ყვარებიათ, ეს მართლაც დიდებული ფსალმუნია ფსალმუნთა შორის. მაშ რადგან გიყვართ, მისი შინაარსიც გეცოდინება და თუ შეიძლება მითხარით თქვენი აზრი, რას უნდა ნიშნავდეს უჩინონი და დაფარულნი სიბზნისა შენისანი გამომიცხადენ მე?" თავიდანვე მივხვდი, რომ ამ კითხვაზე პასუხის გამცემი არ ვიღავი. მაგრამ მამა გაბრიელის დასმული კითხვის გამო, რადგან გიყვართ, მისი შინაარსიც გეცოდინებათო, შემრცხვა პირდაპირ არ ვიცის თქმა, რადგან ამით თითქოს ტყუილის თქმა გამომდიოდა მამაოს წინაშე და მოვინდომე რაღაც პასუხი მომეძებნა. იმას კი ვერ ხვდებოდი, რომ უბრალოდ უნდა მეღიარებინა ამ საკითხის არცოდნა და ჩემი ის უძლურება, რომელსაც ამგვარ კითხვაზე პასუხის გაცემა არ შეეძლო. ამ მდგომარეობაში ვიყავი და როცა კარგა ხნის ფიქრის შემდეგ მივხვდი, რომ ტყუილად წვალობდი, თან დროც გადიოდა და უხერხული იყო ამდენხანს პასუხის არ გაცემა, ძალა მოვიკრიბე და სირცხვილეული ხმით უთხარი: "არ ვიცი, მამაო." მან არაფერი შეიმჩნია. პირიქით, მისთვის ჩვეული მოსიყვარული ღიმილით გამიღიმა, რითაც შინაგანად ამომასუნთქა, რადგან ეს იყო ჩემთვის ნიშანი იმისა, რომ მან ყოველივე კეთილად აღიქვა და მიხვდა, რომ ეს საქმე უძლურების და გამო მომივიდა და არა ტყუილისაგან. ისე გავხდი თითქოს არ ვიცი მეთქი, კი არა კარგი, ჯეროვანი პასუხი გამეცეს და ის შინაგანი ნერვიულობა, რომელიც მამაოს მიმართ თითქოს ტყუილის თქმის გამო მქონდა, საერთოდ გამცილდა. "კარგით მოყვასო, რადგან თქვენ არა, მაშინ მე ვიტყვი, თუ რას ნიშნავს უჩინონი და დაფარულნი სიბზნისა შენისანი გამომიცხადენ მე." თავდაპირველად დავიწყოთ უჩინოდან, რომელსაც მეფე დავითი სამართლად და სიბზნით იხსენებს დაფარულზე წინ და რომელიც ძალისამებრ მისისა გამცხადებელია ღმრთის სიბზნის საკვირველებისა. უჩინო არის ის უხილავი სულიერი სამყარო, რომელიც სახიერმა და ყოვლადძლიერმა ღმერთმა მისი მიუწვდომელი სიბზნის განგებით უწინარეს ხილული სამყაროსა და კაცის დაბადებისა შეხვნა და მოიმოქმედა,
ერთობით ორივე ეს სამყარო არის სავსება ღმრთის შესაქმისა, ხოლო ადამიანი სრულყოფილი სარკეა ამ სავსებისა, რომელშიც ღმერთმა ორივე ბუნება, სულიერი უმაღლესი და ფიზიკური სულიერთან შედარებით უმდაბლესი, მისი მიუწვდომელი სიბრძნით ერთ პირში, ზოგადად ადამიანის ხაჩში შეჰკრა და გააერთიანა. ორივე სამყაროს, ფიზიკურთან ერთად სულიერსაც, დაუბრკოლებლად ხედავდა ადამი დაცემამდე, რომელთაგან ღმრთის სიბრძნე და მისი სიდიადე უმეტესად და უძლიერესად ზეციური საუფლოს ხედვისას იხილვებოდა. მასში აღსრულებული ფიზიკურთან შედარებით უზომოესი საკვირველი საქმეების მიერ. ამის მხედველი იყო დაცემამდე ადამი, ხოლო დაცემის შემდეგ მასაც და მთელ კაცობრიობასაც დაგვეფარა და უჩინო გახდა. მოცემული იყო ხილვა ჩვენდა, მაგრამ წაგვერთვა. ცოდვამ, ურჩობამ, ღმრთის სიტყვისაგან გარდასვლამ დაგვაბრმავა მისი ხილვისგან. ხოლო რომელნიც ღირსი ხდებოდნენ კვალად უჩინოთა, გამოცხადებისა ეს ღმრთის მოწყალებით მათი განსაკუთრებული სიწმიდისა და სათნო ცხოვრების გამო ეძლეოდათ. ესე იგი მოყვასო, როგორც ხედავ, აუცილებელია სიწმიდე, რათა ადამიანი კვალად ღირსი გახდეს უჩინოს ხედვისა, რომელიც დაცემის შემდგომ წაგვერთვა და აღებულ იქმნა ჩვენგან ღმრთის სიბრძნის საკვირველების, ხედვის მიერ აღსაქმელი და განსაცდელი ეს დიდებული ნაწილი. თუ რამე გაუგებარი არ იყო მოყვასო, მაშინ მგონებე საკმარისია უჩინოს შესახებ. არა, მამაო, მივუგე მე. მაშინ ახლა უფრო საინტერესოზე, დაფარულზე ვთქვათ ორიოდე სიტყვა. დაფარული არის ღმრთის სიბრძნის საიდუმლო ცოდნის წიაღი, სადაც ადამიანები ღმრთის განსაკუთრებული წყალობითა და განგებით დაიშვებიან, რომელნიც დაუსრულებლად, თანდათანობით, ძალითი ძალად, სულიწმიდის შემწეობითა და მოქმედებით, ჭვრეტით, შემეცნებითა და ზეშთაგონებით განდობილები ხდებიან უმაღლეს საღმრთო საიდუმლოებებში და განიბრძნობიან საიდუმლო სწავლებით ცოდნაში, ღმრთის, ანგელოზების და ადამიანის შესახებ, რომელნიც ადამიანს ძალისამებრ ღმრთისნების სისრულის, მიუწვდომელი განგებების და ქმნულის საკვირველების სიღრმეებს განუცხადებს. ერთია იხილო და გესმას, ხოლო მეორეა დანახულის და მოსმენილის საიდუმლოს ჩაცვდე. დაფარული არ იხილვება მოყვასო, როგორც ეს უჩინოზე ვთქვით, არამედ აგ მხოლოდ ჭვრეტაა გონებრივი თვალით, რომელსაც სულიწმიდა აძლევს ძალას წარმართებისას. ადამიანს რომ დაფარულის ცოდნის კარის განეღოს, სიწმინდის გარდა აუცილებელია დამსახურება ჰქონდეს ღმრთის წინაშე, ხოლო დამსახურებას ადამიანს ღმერთისთვის და სახარებისთვის სიმდაბლითა და სიყვარულით დათმენილი მრავალი დიდი თუ მცირე ჭირი და განსაცდელი, დევნილობა, უსამართლობა, დაცინვა, განკითხვა, შრომა, ოფლი და მოღვაწება შესცენს. ღმრთის წინაშე წმინდა ცხოვრებით, როგორც უკვე ვთქვით, ადამიანს უჩინოთა ხედვა მიეცემა, ხოლო სიწმინდე შეძინებული დამსახურებით დაფარულთა გამოცხადება ეძლევა. აი ამისთვის თქვი მოყვასო საუბრის დასაწყისში, რომ უჩინოს სამართლად და სიბრძნით იხსენიებს დაფარულზე წინ მეფე დავით წინასწარმეტყველი მეთქი, რადგან ადამიანი მოღვაწებით ჯერ სიწმინდის საზღვრებს მიემთხვევა, რომლის მაღალ საზომებზე ასვლისას უჩინოთა ხედვა ეძლევა, ხოლო შემდგომ თუ კი კვალად გულმოდგინე მოღვაწებით იქნება, დამსახურებად შეეძინება ღმრთის მოწყალე და კაცთმოყვარე თვალთა წინაშე და დაფარულთა ცოდნის წყალობასაც მიიღებს მისგან. როდესაც ადამიანი დაფარულის ცოდნის წიაღში დაიშვება და მისი საზომისაებრ მიეცემა გამოცხადებანი, ის მთელი ძალით ეძლევა ჭვრეტას, თითქმის აღარ ახსოვს არაფერი, ბუნებრივიც კი იმდენად ტკბილია ეს ყოველივე. მთელი ძალით ჭვრეტს გონებით, გონების თვალით დანახულს და წურავს შემეცნებისათვის. ამგვარ დაძაბულობაში ის არ განიცდის დაღლას
და მობეზრებას, არამედ დიდი მოთმინებითაა შემოსილი, რადგან სული ამ დროს დიდ მშვიდობაშია და ელის განცხადებას საიდუმლოსას. ჭვრეტა და წვრთა სიტკბოება, ხოლო შემეცნება და გაცხადება გამოუთქმელი სიხარული და ნეტარება. აი ყოველივე ეს მოყვასო, ძალზედ მაღალი სათნოების ადამიანზე აღესრულება, რომელსაც ღირსი იოანეს სინელი კლემაქში რწმენას, სასუებას და სიყვარულს უწოდებს. აკი ვთქვი, ძალზედ მაღალი სათნოებისა მეთქი, რომელიც მართლაც რომ უკანასკნელი საფეხურია სათნოებათა კიბის და მაინც. თუმც ძალზედ მაღალ ნეტარებებს განიცდის ადამიანი, მასში დაჯერება და დაცხრომა მაინც ვერ ხდება. ის კიდევ უფრო მეტად მილტვის ღმრთისაგან, მასთან კიდევ უფრო ღრმა ერთობისაგან და განუშორებელ ყოფობისაგან. ამის იქით უკვე განღმორთობაა, რომლის მოპოვება რაიმე მცდელობითა და მოღვაწეობით შეუძლებელია. აზრს მოკლებული უგუნურებაა, ეს მხოლოდ ღმრთის საჩუქარია, მიუწვდომელი, ენით უთქმელი მოწყალება, რომელიც ღმერთმა უნდა გაიღოს მისთვის და მისი საღმრთო სულის ცხოველის მყოფელი მოქმედებით ღირსყოს ამ საჩუქრისა, რომელსაც ადამიანის მხრივაც უნდა თავისებური მოღვაწება. აქ ადამიანი მთელი არსებით ეძლევა სიმდაბლებს. უსასტიკესად იმდაბლებს თავს და ძირის ზირამდე ჩადის მისი უძლურობის განცდაში. დღემუდა მღაღადებს, სტირის და ევედრება ღმერთს, რათა ღირსყოს მისგან განუშორებელ მყოფობას. დიდია ამ დროს ადამიანში სიყვარულის ალე, რომელიც ერთ-ერთი ენაა მარადიული, უზენაესი ცეცხლისა, რომელსაც სიყვარული ჰქვია. მას ამ ცეცხლთან მთლიანად შეერთება სადია და არამარტო ამ ცეცხლისაგან მოცემულ მოწყვეტილ ენად ყოფნა. მთლიანად შეერთება ამ ცეცხლთან განღმრთობაა, რისთვისაც ადამიანს დიდი ლტოლვის და ვედრების გარდა დიდი შინაგანი სისასტიკე მართებს საკუთარ თავთან. უარყოფა პირადისა და დავიწყება საკუთარისა, რაც თავის დიდი დამდაბლების გარეშე შეუძლებელია. ყოველი ადამიანი უნდა გიყვარდეს. ხედავდე მასში ძმას და მოყვას და გახსოვდეს, რომ უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ ყველასთვის ივნო. ყველას სიყვარული, ყველას სახურება. სიბრძნით. რომელსაც ღმერთი აძლევს, ვისაც კი მიხედავს და შემოსავს ამხელა სიყვარულით. შეერთებამდე ადამიანი იღწვის და მთელი არსებით ისწრაფვის ღმერთთან განუშორებელ მყოფობისაგან, ხოლო შეერთების შემდგომ სიყვარულშია, სადაც დიდი დაყუდება, მშვიდობა და განსვენება. იქ ღწვა და სწრაფვა, რადგან მოკლებულია მთლიანობასა და სისრულეს. ხოლო აქ დიდი დაყუდება, მშვიდობა და განსვენება, რადგან სავსება და სავსებაშია. ყველაფერი კეთილად და საღმრთოდ უწერია იოანეს სინელს, როდესაც ის ადამიანის სულის განვითარების საფეხურებს დიდებულად აღწერს. მაგრამ ერთი და საბოლოო, რომელიც გვირგვინია ყოველივე სიაკლია, მას მხოლოდ სიყვარული, განღრთობა ჰქვია. აქ მხოლოდ სიყვარულია, სიყვარული და სხვა არაფერი. ადამიანი მთლიანად და განუშორებლად მყოფობს ღმერთთან, რაც სრული ერთობაა. გონება ჩერდება, აზრები თავიდან სრულიად ქრება და უჩინარდება. აღარც არაფერს ფიქრობს, არამედ მხოლოდ ღმერთს ჭრეთს და რასაც ღვთისაგან ხედავს და ისმენს, მას აკეთებს და ამბობს. განღრთობილი ფლობს სიბრძნეს დასაბამიდან უკუნისამდე, ხოლო ვინ იყო განღრთობილი, ეს ჩვენი საქმე არაა. ეს რა თქმა უნდა ჩემთვის თქვა. ერთი კი ვიცით, იოანე ღმრთის მეტყველი. გაუგნებაში მოვედი მოსმენილისგან, რადგან ეს ყოველივე საოცრება იყო ჩემთვის. მკაფიოდ რომ არ გამეგო მამაოს პირიდან ეს სიტყვები, ალბათ მოჩვენებას მივაწერდი. ვფიქრობდი ჩემთვის, როგორ გონება ჩერდება, აზრები ქრება, ეს ხომ შეუძლებელია. ამ გაუგებრობაში ვერ გავჩერდი და მამაოს მცირე შეჩერებისთანავე ვკითხე: ბოდიში მამაო, როგორ გონება ჩერდება, აზრები ქრება და არაფერს ფიქრობს, ნუ თუ ასეთი რამ შესაძლებელია? კი, უნდა დამიჯერო მოყვასო, კაცთაგან შეუძლებელი ღმრთისათვის შესაძლებელია.
ეს არის გარდაუვალი მოქმედება სული წმიდისა ადამიანზე, რათა განაღმრთოს, ანუ სათნოებათა უზენაესი ყოვლის გვირგვინი, სიყვარული მიანიჭოს. აბა რაღა ერთობა და ღმერთთან ყოფნა ის, როდესაც გონება მოქმედია, აზრები დიდად თუ მცირედ მყოფობს შენში და გონება დაკავებულია რაიმე საფიქრალით. სრული ერთობა ღმერთთან გარდაუვალია გონების გაჩერების და აზრების არათუ ნაწილობრივ, არამედ სრულიად გაქრობის გარეშე. წინააღმდეგ შემთხვევაში აქ გამხრთობა არ იქნება, არამედ ყოფნა იმ მაღალ საფეხურზე, რასაც ღირსი იოანე სინელი რწმენას, სასოებას და სიყვარულს უწოდებს. აქ მოხდა ამ დღის ერთ-ერთი დიდი საოცრება, რომელიც მაშინ მამა გაბრიელთან ყოფნის დროს ვერ აღვიქვი. თითქოს და არაფერიო ისე მოვისმინე მისი სიტყვები, რომლებიც სასწაულებრივ რამეს აცხადებდა. მე საუბარისას ჩვეულებრივად მივიღე და ვერ გავაცნობიერე, რაც ფიქრობ, რომ მამა გაბრიელის უზარმაზარი სიმდაბლის გამო მოხდა, რომლის საკვირველმა უბრალოებამ ეს ნათქვამი გონების თვალთაგან დამიფარა და მხოლოდ საუბრის შემდგომ, როცა მისი სენაკიდან წამოვედი, გულის ხმავყავი მისი ეს და სხვა არანაკლები სიღრმისა და მნიშვნელობის ნათქვამები, რომლებიც საუბრისას მარტივად, მიმხვედრი აზრის გარეშე ისმინებოდა. მხოლოდ სიყვარული შეუძლებელია ამის გარეშე. გონება უნდა გაჩერდეს და არანაირი აზრები აღარ უნდა იყოს მასში. აი როგორც მე და მარჯვენა ხელის მტევანი თითები შეხებით ორ-სამჯერ ნელა მიირტყა, მიიდო თავზე. ამას შენით ვერ იზამ მოყვასო, ეს მხოლოდ სულიწმიდა ზალუც, რომ მოიმოქმედოს ადამიანში და ამგვარი საკვირველების ღირსი გაქხატოს. თუმც მერა საქმე მაქვს ამნაირ მატლთან, მე ხომ სიბერისგან ვარ ასე, რომ აზრები თავში აღარა და გონებაც გაჩერებულია. ამ საოცარი ნათქვამის შემდეგ, როდესაც მამა გაბრიელმა თქვა, აი როგორც მეო, რაღაც შინაგანად შევივსე და არაფრის კითხვის სურვილი არ მებადებოდა. უცნაურია, მაგრამ საქმე, რომელიც გონებით დასანახი და ჩასაწვდომი იყო, მისი ხელის თავზე მირტყმა მიდებით თითქოს და ხილულად დამანახა, რადგან მამაოს ამ მოქმედების მერე ჩემში ის წარმოუდგენლობა, რომელიც მისი მონათხრობის და გამო მქონდა, უცებ სარწმუნო და დასაჯერებელი გახდა. გონებასაც ძალა მიეცა, რათა მცირედი მოეაზრებინა და მონათხრობი, რომელიც თავიდან საერთოდ ვერ გაეგო, მოყოლილი სახით მაინც დამმახსოვრებოდა. განხრთობილი ამ ქვეყანაზე თავისთვის აღარ ცოცხლობს მოყვასო, არამედ მხოლოდ კაცთა სარგებლისათვის არის დედამიწაზე. დიდი სიმდაბლით იფარავს თავს, რომ არ დასწვას ადამიანები, რადგან განცხადებულად რომ იცხოვროს, ვერ გაუძლებენ მის ნამდვილ ყოფას და შური შესჭამთ. შურიც რომ არა მოყვასო, ვერ ძალუც მისი დატევნა, იმდენად დიდია ეს მათი გონებისათვის. ხოლო ის, რომ სიყვარულია ბოლო საფეხური, მხოლოდ სიყვარული, ანუ განხრთობა და ეს არ არის თქმული მაღალსახსენებელი იოანე სინელის მიერ კიბის აღწერაში და არც შემდგომ თქმულა. ღმრთის განგება, ღმერთმა ეს ჩემთვის შემოინახა, მე რომ მეთქვა და მას შემსგარდა ვერავინ იტყოდა. ასევე სიყვარულია ათი ქალწული სიგავის საბოლოო და სრულმყოფელი განმარტება. ხუთ სულელ ქალწულს სიყვარული აკლდათ. ეს არის დედა აზრი ამიგავისა და მიზეზი მიზესთა, რის გამოც ისინი მოაკლდნენ სულის ცხონებას. აქამდე თქმული განმარტებები ღმრთის განგებით თავთავის დროს იყო საჭირო და მოცემული, ხოლო ეს უკანასკნელი კი ღმერთმა ბოლო ჟამისთვის ინება და შემოინახა მოსაცემად, როგორც ყველაზე დიდი რამ, საჭირო და აუცილებელი დღეს, ისე როგორც არასდროს და მომცამე ცოდვილს, რომელმაც მთელი ცხოვრება ღმრთისა და მოყვასის სიყვარულისთვის ვიღვაწე და თავი არ დამიზოგავს. და განა რა მოხდა მოყვასო, თუ ვპოვე მადლი ღმრთის მოწყალების წინაშე ამის მიღებისა, რათა ჩემს მოყვას ვუთხრა, რომ ღმერთი ახლა სიყვარულს ითხოვს ჩვენგან და რომ დღეს მთელი შეძლებით სიყვარულისკენ გვმართებს მოღვაწება. სიყვარულისკენ ღმრთისა და მოყვასის. მამა გაბრიელმა ეს ყოველივე, რა თქმა უნდა, რომ დიდი სიმდაბლითას თქვა, რომელიც მასში საუბრისას უპირველესად იკითხებოდა.
მაგრამ გასაოცარი ამაში იყო ის, რომ ამ დროს მისი სიტყვა და მეტყოლება ძალზე ძლიერი და ხემწიფური იყო. თავდაპირველად, როდესაც იოანე ოქროპირმა ესიგავი კეთილი საქმეებით, ანუ სულელ ხალწულებზე მათი არქონით განმარტა, ღმრთისაგან იყო და ამგვარად იყო საჭირო იმ დროს, რადგან ღმერთი მაშინ ადამიანებისაგან კეთილ საქმეებს, კეთილი საქმეების კეთებას ითხოვდა და მათგან მასით ამგვარი მოღვაწეობა სურდა. შემდგომ სერაფიმ საროვსკიმ ხელახლა განმარტა ესიგავი და მას ახლებური გააზრება მისცა, როდესაც სულელი ქალწულების წარწმედის მიზეზად მათზე სახმრთო მადლის, სული წმიდის ნაკლებობა ბრძანა. ამით ღმერთმა ადამიანებს სახმრთო მადლის, ანუ სული წმიდის მოხვეჭა მოპოვებისაგან მოუწოდა და მათი მოღვაწება მთლიანად აქეთკენ მიაქცია. რომ ადამიანის მოღვაწებას დედააზრად ეს დასდებოდა, მოხვეჭა და მოპოვება სახმრთო მადლისა, ანუ სულისა წმიდისა. ამას ითხოვდა ადამიანისგან და ამასვე მოჰკითხავდა მას ამ ქვეყნიდან განსვლის შემდგომ. ხოლო ახლა, როდესაც ბოლო ჟამია და განმრავლებითა უშულოებისა და განხმეს სიყვარული მრავალთა, ადამიანს ისე როგორც არასდროს სჭირდება სიყვარული, და უნდა იყოს სიბრძნით, რომ არ მოაკლდეს და მოსწყდეს მას, რადგან დღეს ბოროტისული მთელი ძალით იმას ცდილობს, რომ ადამიანთა გულებიდან სიყვარული ამოგლიჯოს, მისგან მცირედნი მოკლებით ნელ-ნელა გააცივოს და შემდგომ საერთოდ განაშოროს მას. ღმერთი ახლა სიყვარულს ითხოვს ჩვენგან და აი ამიტომ მთელი ჩვენი მოღვაწება სიყვარულისკენ, მისი მოპოვებისაგან და დამკვიდრებისაგან უნდა წარმართოთ, რაც მხოლოდ ქველი საქმეთა გზითაა შესაძლებელი, რადგან სიყვარული თვინიერ საქმეთა გარეშე მკვდარია და მხოლოდ ჰაერში ნათქვამი ფუჭი სიტყვაა, რომელიც ადამიანს საშელად დაედება უფლის იესო ქრისტეს წინაშე საშინელ სამსჯავროზე. რამე თუ იძახდა სიყვარული, სიყვარული და იმ საქმეთაგან შორს იდგა მოყვარულ ადამიანს, რომ უნდა ჰქონდეს ღმრთისა და მოყვასის წინაშე, ან თუ ჰქონდა ნაკლულევანი, ვიდრე მის შეძლებაში იყო, რომ აღესრულებინა და არ ხმნა. სიყვარული ცხოველია მოყვასო, რომელიც კეთილი საქმის გარეშე კვდება. კეთილი საქმეები კეთილი ქმედება, კეთილი ქმედება სიცოცხლეა სიყვარულისა. ესაა ჭეშმარიტი სიყვარული და ის ერთადერთი ძალა, რომლითაც ადამიანი შეძლებს გაუძლოს ბოლო ჟამისეულ საცდურებს, სიმძიმესა და შიშს, რომელსაც ანტიქრისტე მისი დროებითი მეუფება მოიტანს ამ ქვეყანაზე. აქ დაასრულა მამაო მსაუბარი, რომლის აღწერას წერის გაგრძელების გამო აღარ შეუდგები, ცოტა ხანს ჩუმად ვისხედით. გარედან მამაოს სანახავად მოსულმა ლოცვა წარმოსთქვა: ლოცვითა წმიდათა მამათა ჩვენთათა. კიდევ კაი ხანს მოგვიწია უფრო ზუსტად მომიწია მამაოსთან განმარტოებით ყოფნა, რადგან ამ დროს მასთან უკვე მნახველები მოდიოდნენ. მამა გაბრიელმა გარეთ მყოფ მნახველს, რომელიც ლოცვით სენაკში შემოსვლას ითხოვდა, ამინის თქმით უფლება დართო შემოსვლისა, ხოლო მე ღიმილით გადმომხედა და მითხრა: აბა მოყვასო, ქრისტეს სახელით მშვიდობით წარვეთი. მივიახლე, ლოცვა კურთხევა ავიღე და სახლისკენ წამოვედი. ბუნებრივია ძალზე ძნელია იმის აღწერა, თუ როგორი გახარებული და ბედნიერი ვიყავი ამ ყველაფრისგან. მიხაროდა, რომ მამა გაბრიელმა ღირსი გამხადა ამგვარი დიდებული საუბრისა, რას ეს თან ერთვოდა ის სულიერ შინაგანი გასაოცრად ნეტარი მდგომარეობა, რაც ამ საუბრისგან კერძოდ მამა გაბრიელის მადლმოსილი სიტყვებიდან მივიღე. რადგან ყოველი მისი სიტყვა, იქნებოდა ეს მეტყოლების რიგის მიერი თუ რაღაც ღრმა, მნიშვნელოვანის მანიშნებელი და გამომხატველი, უცნაური სიტკბოებით და შთაბეჭდილებით ისმინებოდა, რომელმაც ჩემში დიდი სიხარული, დიდი სიმშვიდე და რაც ყველაზე დიდებული რამ იყო, უზარმაზარი სიყვარულის გრძნობა და განცდა შემოიტანა, რომელიც ჩემში რაღაცნაირად ბრუნავდა და ყველაფერს ირგვლივაც და ჩემში ცილამაზის ნათელ ფერს და მეტყველ დუმილს ფენდა. გონებასაც რაღაც თავისუფალი საღეაზროვნების ძალა მიეცა და ვფიქრობდი მამა გაბრიელის მონათხრობზე. ნელ-ნელა
მეხსნებოდა და ვაფიქსირებდი მამაოს მონათხრობში იმ სიღრმისეულ სიტყვათა მნიშვნელობას, რომელიც მასთან ყოფნისას ვერ გულისხმავყავი. რაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩემი აზრით მისი საკვირველი სიმდაბლისა და უბრალოების გამო მოხდა. გაკვირვება გაკვირვებას ემატებოდა. როცა განხრთობაზე მის სიტყვებს ვიხსენებდი და რომ თურმე მამა გაბრიელი ამგვარი მამა ყოფილა, რაც მის შეფარულად ნათქვამ სიტყვებში და მოქმედებებში იფარებოდა, კერძოდ, როცა მითხრა. აი როგორც მეო. და ხელის მტევანი თითების შეხებით ორ-სამჯერ ნელა მიირტყა, მიიდო თავზე. ამის ქმნა მამაოს ჩემს გამო მოუწია. ოდეს ამ საკითხისადმი ჩემში სრული გაოგნება და წარმოუდგენლობა იხილა. რითაც მან ჩემში უცნაური გარდაქმნა მოახდინა. გონებამ ამის შემდეგ ალღოა უღო ამ საკითხს და თუმც მართალია მთელი სისავსით ვერ ჩასწვდა, რაღაც დონეზე შესახები და მისახვედრი გახდა მაინც. ყველაზე დიდი და შეუცდარი რწმუნება იმისა, რომ მამა გაბრიელი ამგვარი განხრთობილი მამა იყო გარდა ჩემი მისდამი და მისი სიტყვებისადმი დიდი რწმენისა და დაჯერებისა, სწორედ ეს ჩემ შინაგანში მომხდარი გარდაქმნა იყო. რადგან სწორედ მისი ამ მოქმედების და სიტყვების შემდეგ, უფრო კი მაინც მოქმედების, თუმც რა თქმა უნდა სიტყვებსაც უდიდესი დატვირთვა და შედეგი ჰქონდათ, როდესაც მან ხელის მტევანი თითების შეხებით ორ-სამჯერ ნელა მიირტყა, მიიდო თავზე. და თქვა, აი როგორც მეო, რაღაცნაირად შევივსე და თუ განხრთობის საიდუმლოებათა სიღრმე და მდგომარეობანი ჩემთვის გაუგებარი და წარმოუდგენელი იყო, უცებ უცნაურად დასაჯერებელი და მცირედ მისახვედრი გახდა. ხოლო ამგვარი რამ მხოლოდ განხრთობილ მამას შეეძლო რომ ექნა, როგორც სიტყვის ნათქვამის შესაბამისი საზომის ფლობელს. შემდგომ ამ გაკვირვებას ემატებოდა ის სიტყვები, როცა მამაომ სულიერი განვითარების საფეხურებს, ანუ სათნოებათა კიბეს, რომელიც ეკლესიას ღმერთ შემოსილი მამის ღირსი იოანე სინელისაგან აქვს მოცემული, კიდევ ერთი. არათუ საფეხური, არამედ როგორც თვით თავად ნეტარი მამა ამბობდა, ყოვლის გვირგვინი. მხოლოდ სიყვარული, ანუ განღმრთობა, როგორც დაკლებული დაუმატა და თქვა, რომ ღმერთმა ეს ჩემთვის შემოინახა. მე რომ მეთქვა და ამას ჩემს გარდა ვერავინ იტყოდაო. თქვა ისე, თითქოს მორიდება და წუხელი ჰქონდა გულში, რომ მის გამო არ იყო თქმული აქამდის ეს. ამას კიდევ თან ერთვოდა 10 ქალწულის იგავის განმარტება, ვფიქრობ, ყველაზე მთავარი რამ ამ საუბარში, სადაც 5 სულელი ქალწულის წარწმედის მიზეზად მამაომ მათზე სიყვარულის ნაკლებობა ბრძანა. და რომ ეს 5 სულელ ქალწულზე სიყვარულის ნაკლებობა არის ღმრთისაგან მოცემული საბოლოო განმარტება, ამ იგავისა, რომელიც ჩვენთვის ადამიანებისათვის მოწოდება და ბრძანება ღმრთისა, რათა მთელი ძალით სიყვარულისკენ, მისი მოპოვება დამკვიდრებისაგან ვიღვაწოთ. როგორც ყველაზე საჭირო და აუცილებელზე დღეს ჩვენთვის, ისე როგორც არასდროს ქრისტე მაცხოვრის მოსვლის შემდგომ კაცობრიობის ისტორიაში. ერთბაშად ყოველივე ამის მომააზრებელი სიხარულისგან და გაკვირვებისგან გაბრუებულივით ვიყავი. თითქოს და ჩემს თავში ვეღარ ვეტეოდი და მინდოდა ეს ყოველივე ვინმესთვის მორწმუნე ახლობელისათვის მომეყოლა. ამის გამო თბილისში ჩასვლისას სახლში აღარ წავედი, არამედ ერთ ჩემს ძალიან ახლობელ მორწმუნე ოჯახში შევიარე, რომლებიც მამა გაბრიელს კარგად იცნობდნენ და ყოველივე დაწვრილებით მოუყევი. მათაც ძალზე გაიხარეს და გაოცნენ მონაყოლისგან. შემდგომ რამდენიმე საათი მათთან დავყავი და ამ თემის და მამაოს ირგვლივ საუბრობდით. ბნელოდა, როცა სახლში მივედი. ცოტა ხანში ჩემი უფროსი ძმაც მოვიდა სამუშაოდან, რომელიც ჩემზე უწინ იცნობდა მამა გაბრიელს და მასაც ყოველივე დაწვრილებით მოუყევი. ამის შემდგომ ცოტა ხანი წყნარად ჩემთვის ჩამოვჯექი და გამიჩნდა სურვილი, რომ სახარება წამეკითხა. უპროსორეთ კი მენახა და თვალი გადამეულო იმ სახარებაზე, რომელიც სტოკჰოლმში ბიბლიის თარგმნის ინსტიტუტშია გამოცემული. ეს სახარება კარგახნის წინ ნაყიდი სახლში მქონდა, მაგრამ იმის გამო, რომ სმენოდა მასში მრავალი შეცდომაა დაშვებული და თან თარგმანიც ჯერონად შესრულებული არ არისო, გადაშლილი და წაკითხული არ მქონდა. ამ ყოველივეს მიუხედავად მაინც ვიყიდე, რადგან
როგორც სიგნი მისი გამოშვების ხარისხი ძალზედ მომწონდა და მიზიდავდა თან სხვა თუ არაფერი სახარება იყო. ავდექი, სახარება, რომელიც უჯრაში მქონდა შენახული, გამოვიღე ჯერ გარედან შევათვალიერე, შემდეგ კი წასაკითხად გადავშალე. ინტერესით თუ როგორი თარგმანი და საკითხავი იყო. პირველივე გადაშლაზე იოანე მოციქულის სახარების დასაწყისი პირველი თავი შემხვდა. თავდაპირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. ამის შემდგომ კიდევ რამდენიმე მუხლი ჩავიკითხე და მივხვდი, რომ შეხედულება, რომელიც ენობრივად გაუმართავ თარგმანზე მქონდა, სწორი არ იყო, თუმცა რა თქმა უნდა ძველ ქართულ სახარებისეულ ენას და თარგმანს ვერ შეედრებდა. შემდგომ ამისა გამიჩნდა სურვილი, რომ მოციქულთა ეპისტოლეებსაც გადამევლო თვალი და ახლა იქმენახა, თუ ენობრივად როგორი საკითხავი იყო. ბოლოსაკენ დავიწყე შლამ. მოციქულთა ეპისტოლეებს ატომღაც გვერდი ავუარე და როცა იოანე მახარებელის გამოცხადებას მივადექი გავჩერდი. დავიწყე კითხვა პირველი თავის პირველივე მუხლიდან. გამოცხადება იესო ქრისტესი, რომელიც მისამას ღმერთმა რათა ეჩვენებინა თავის მორჩილთათვის, რაც უნდა მოხდეს მალე. ეს წავიკითხე. ცირეთ ქვემოთაც ჩავედი და უცებ გამახსენდა მამა გაბრიელის სიტყვები. გამხრთობილი ფლობს სიბრძნეს დასაბამიდან უკუნისამდე, ხოლო ვინ იყო გამხრთობილი, ეს ჩვენი საქმე არა, ერთი კი ვიცით, იოანე ღმრთისმეტყველი. ამგვარმა უეცარმა მტკიცებამ მამაოს სიტყვათა ჭეშმარიტებისა, რომელიც პატარა სასწაულივით იყო და არის შემთთვის, კიდევ უფრო გამახარა და განმამტკიცა იმის რწმენაში, რომ მამა გაბრიელის მონათხრობის სრული ჭეშმარიტება იყო. თუმცა ეს თავიდანვე მწამდა, მაგრამ ეს შემთთვის სასწაულებრივი ფაქტი, რომელმაც იმ დღესვე საუბრის შემდეგ რამდენიმე საათში ამგვარი მტკიცება მომცა მამაოს სიტყვათა ჭეშმარიტებისა და ისიც წმინდა სახარებიდან მივიღე, როგორც ღმრთის მოქმედება, რომელმაც ყოველივე მონათხრობს შეუმცდარობის და ჭეშმარიტების ბეჭედი დაასვა. რთულია გადმოუცე ის მდგომარეობანი ჩემი სულისა, რომელსაც ამ მონათხრობის დაწერამდე განვიცდიდი. ღმრთის წინაშე ვიტყვიდა დაფიცებას მხოლოდ იმის გამო მოვერიდები, რომ წმინდა მამათა ერთი გამონათქვამი მახსენდება. ადამიანი იმდენად უძლურია, რომ მისი თავისას ბოლომდის არ უწყის და არათუ ანგელოსისა და ღმერთისა, თორემ დაფიცებასაც არ მოვერიდები, რომ ამ ყოველივეს დაწერა ჩემი უღირსების გამო სირცხულს მგვრიდა. არ ვიცი სულის უქვემოეს სიღრმეში თუ იყო სურვილი ამ ყოველივეს დაწერისა ამ პარტავნების ან და მზვაობრობის გამო, რადგან სულის იმ სიღრმეებამდე, სადამდისაც ჩემი ცნობიერება აღწევს, ამგვარი აზრი არ გამბლებია. პირიქით, სირცხვილი და უკიდურესი მორიდება იყო ჩემში ამ მონათხრობის დაწერის მიმართ. მადლობა ღმერთს იმისთვის, რომ მამა გაბრიელის სიდიადისა და მისი ამ მონათხრობის მნიშვნელობის გარკვეული სახით მცირედ შემცნობელი გავხდე. და რომ განხრთობილი მამა იყო იგი. და თუ რა არის განხრთობა, რა მდგომარეობა ეს და კიდევ უფრო ზუსტად, როგორი გზით, რის წიახ-წიახში მიიღწევა იგი, და რომ სიყვარული მხოლოდ სიყვარული არის გამხრთობა, რომელიც გვირგვინია ყოველივესი, უკე თუ ღმერთმა ინება და მისი მიუწვდომელი სიბრძნის განგებით უბოძა იგი სათნოებათა, მწვერვალზე რწმენა სასოება სიყვარულზე ასულთ, და რომ ღმერთმა ამის თქმა მისთვის შემოინახა გასაოცარი განგებულება. ამათ კიდევ თან ერთვის 10 ქალწულის იგავის განმარტება, სადაც 5 სულელი ქალწული სიყვარულის ნაკლებობის გამო დაისაჯნენ, და რომ ეს საბოლოო განმარტებაა მოცემული ღმრთისაგან, რომლის ანუ ამ იგავის თითოეული განმარტება ეპოქალურ სახეს ატარებს თურმე კაცობრიობის ისტორიაში. რაც საკურველი სიღრმით ხედვა ღმრთის განგებისა ადამიანის ყოფიერებაში, რომელიც ამ იგავის განმარტებებით და განმარტებებში ისახება, ცხადდება და მოიცემა, რაც განხორციელებული სიტყვის უფლის იესო ქრისტეს გადაგებათა სიტყვათა მფლობელობას და სიცხოველეს ამტკიცებს და ცხადყოფს ყოველგვარ დროზე და ყოველგვარ დროში. და რომ უკანასკნელი ჟამის ეპოქაში მცხოვრებთ, ეს სიყვარულისაგან სწრაფვა და მისი მოხვეჭა დამკვიდრება გვაქვს ღმრთისაგან მოცემული ნება და კარნახად,
რადგან მასშია და ის არის ის ძლიერება, რომელიც ამ ბოლო ჟამის ეპოქის გამძვინვარებული ანტიქრისტიანული სულისგან, წუთისოფრის მომძლავრებული საცდურებისგან, რითაც კატასტროფულად ივსება ყველაფერი და ყოველივე ამ ქვეყნიერებაზე და თვით ანტიქრისტეს საშინელი მეუფების დამონებისაგან გვიხსნის. აი ყოველივე ეს მაფიქრებინებდა, რომ აუცილებელია გადმოცემულიყო და დაწერილიყო მოსმენილის შესახებ, მაგრამ იმის გაფიქრება, რომ ეს მე უნდა დამეწერა და მე უნდა ვყოფილიყავი ამ საქმის აღსრულებელი, თითქმის სურვილის განკარგვებამდე მივყავდი. მაგრამ შევწვი და შევშინდი ღმრთის წინაშე. როდესაც საბოლოოდ ამ აზრზე დადგომა და მასში გამყარება გადავწყვიტე, სინდისი სულ მეუბნებოდა: როგორ? ეს ყველაფერი უკვალოდ უნდა დაკარგო? რა, მხოლოდ შენია? არ გეშინია ქრისტეს წინაშე ამაზე პასუხი რომ აგო? თან სირცხვილის გრძნობაც გამიჩნდა მამა გაბრიელის, ამ საკვირველი მამის წინაშე, რომლის სვირფას საუბარსაც უკვალოდ ვკარგავდი. ჩემს თავზე ეს ზემოთ მონაყოლი არ იყო სულის მსუბუქი მოძრაობები და ნაზი განცდები, არამედ რთული და ძნელი, ხანგრძლივი პროცესი, რომელიც 4 წლის მანძილზე შინაგან ბრძოლასა და გადაწყვეტაში მიმდინარეობდა და მოსაბეზრებელი რომ არ ყოფილიყო, კითხველისათვის როგორც შემეძლო მოკლედ დავწერე. ბოლოს კი, როდესაც ჩემი შემეცნება დაწერისაკენ სრულად მიიქცა, გადაწყვიტე მამა გაბრიელის ამ მონათხრობის ფურცელზე გადმოტანა. სათქმელი ვთქვი: თუ გასაგებად ვერ შევძელი გადმოცემა, შემინდოს მამა გაბრიელმა და მკითხველმა, ხოლო თუ ნორმალურად, მადლობა უფალს. დავით გარეჯა, 1999 წელი, მღვდელ მონაზონი, კირიონი.